მშვიდობისა მოგესალმებით. დღეს 17 მარტია, ორშაბათი დღე, სამუშაო კვირა დაწყებულია. ჩვენ სტუდიაში ვიქნებით დილიდან 11-ის ნახევრამდე მარიამ ჟავანაძე და სალომე სურმანიძე დილის ტალღის დიდ უზარმაზარ შემოქმედებით გუნდთან ერთად წინ საინტერესო გადაცემას გვპირდებით ძალიან დატვირთული თემებით, ასე რომ დარჩით ტელეეკრანებთან. კი ბატონო, მოგესალმებით მეც და გირჩევთ რომ ვიყოთ ჩვენთან ერთად 11-ის ნახევრამდე და თუ რას ნახავთ გადაცემაში, მოდით ანონსიდან შევიტყოთ. 1941 წლის 17 მარტს გაიხსნა ამერიკის ხელოვნების ეროვნული გალერეა. მუზეუმი შედის მსოფლიოს 10 ყველაზე ხშირად მონახულებულ ხელოვნების მუზეუმებს შორის. 17 მარტს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ირლანდიელთა ეროვნული დღესასწაული, წმინდა პატრიკის დღე აღინიშნება. ამ დღეს ირლანდიელებთან ერთად მთელი მსოფლიო ზეიმობს გაზაფხულის დადგომას. ეს და სხვა საინტერესო ამბები რუბრიკაში ამ დღეს. დაელოდეთ გემრიელი და განსხვავებული კერძის რეცეპტს ქეთა თხილაიშვილისგან. ახალი კვლევის თანახმად პლანეტის მიკროპლასტმასით დაბინძურება საკვების მარაგების პრობლემას შექმნის, რადგან არსებული პირობები მცენარეების ფოტოსინთეზის უნარს აუარესებს. ახალი ეპოქის დაწყებას მანჩესტერ იუნაიტედი 100,000 ადგილიანი სტადიონის აშენებით აპირებს. პროექტით, რომელიც მხოლოდ ოლდ ტრაფორდს კი არ ჩაანაცვლებს, არამედ სრულიად გარდაქმნის კლუბის მომავალს. ვრცლად რუბრიკაში ვებსიახლეები. გადაცემის მეორე ნაწილში როგორი ამინდები შენარჩუნდება ბათუმში და დანარჩენ საქართველოში, მეტეოროლოგ კოპა ფარტენაძისგან გავიგებთ. სპორტული ამბებით ჯიჯი შემოგვიერთდება. რუბრიკაში შენი იდეა გაგაცნობთ ხელოვანს, რომელიც ეპოქსიდითა და თაბაშირით საინტერესო ნამუშევრებს ქმნის. როგორია ამ მასალებზე მუშაობის ტექნიკა და სპეციფიკა, გადაცემის მსვლელობისას გავიგებთ. როგორ ავიცილოთ ალერგიული ფონი გაზაფხულზე? არ გამოგრჩეთ დილის რადიო ტალღებითა და საინტერესო სტუმრებით ეთერში ალერგოლოგ იმუნოლოგთან ერთად დავბრუნდებით. დაელოდეთ ასტროლოგ ხატია ბედოშვილს და გაიგეთ, რას გიმზადებენ ვარსკვლავები მთელი კვირის მანძილზე. გადაცემის მესამე ნაწილში 1 მილიონი ნახვა და შეთავაზება გიმსისგან, აჭარა პროდაქშენის გუნდის მორიგი წარმატება. დაელოდეთ პირდაპირ ჩართვას. და ბოლოს ეტიას 2025, იგივე ევროპის სამოგზაურო ინფორმაციისა და ავტორიზაციის სისტემა, ახალი მოთხოვნები და გზამკვლევი ევროპაში მოგზაურობის მსურველთათვის, რომელი ქვეყნის მოქალაქეებს დასჭირდებათ ავტორიზაციის გავლა ევროკავშირის წევრი და შენგენის ზონის წევრი ქვეყნის საზღვრის გადასაკვეთად. სტუმართან ერთად გავარკვევთ გადაცემის ბოლოს. კი ბატონო, ყველაფერს გავარკვევთ და ყველაფერს მიმოვიხილავთ, მთავარია არაფერი გამოგრჩეთ და იყოთ ჩვენთან ერთად 11-ის ნახევრამდე. შეგახსენებთ, რომ ეთერშია დილის ტალღა. და ტრადიციული რუბრიკის დრო დადგა, რუბრიკა დღის კალენდარი, რომელიც საინტერესო მოვლენების შესახებ ამბობს, თუ როგორ დაამახსოვრა თავი ისტორიას 17 მარტმა. 17 მარტს წმინდა პატრიკის დღე აღინიშნება. წმინდა პატრიკის პირველი დღესასწაული კათოლიკურმა ეკლესიამ მოაწყო და 1631 წელს აღნიშნეს, მაგრამ უახლეს ისტორიაში ეს დღე რელიგიურ დღესასწაულებსაც გასცდა. წმინდა პატრიკის დღე სამი მოვლენის აღმნიშვნელი დღესასწაულია. ამ დღეს ირლანდიელებთან ერთად მთელი მსოფლიო ზეიმობს გაზაფხულის დადგომას, მხიარულებას და ხარისხიანი ირლანდიული ვისკის დაგემოვნებას. ადრე წმინდა პატრიკის დღე მკაცრი რელიგიური დღესასწაულით იყო და ირლანდიის ყველა პაბი აუცილებლად დაკეტილი უნდა ყოფილიყო და დღესასწაულს მოკრძალებულად საოჯახო გარემოში აღნიშნავდნენ. დღეს კი ყველაფერი შეიცვალა. 17 მარტს სრულიად ირლანდიის მოსახლეობა იკრიბება პაბებში. განსაკუთრებით კი მამაკაცები და წმინდანის მოსახსენებლად ეროვნულ სითხეს ვისკის აგემოვნებენ. წმინდა პატრიკი წარმოშობით ირლანდიელი სულაც არ იყო. მისი დაბადების სახელი მეივინ სუკატია. მეოთხე საუკუნის ბოლოს, თუმცა ახალგაზრდობაში ყაჩაღებმა გაიტაცეს და ირლანდიაში მონად გაყიდეს. მან ბრიტანეთში გაქცევა მოახერხა, ბერად აღიკვეცა და სასულიერო საქმიანობა დაიწყო. ცოტა ხანში კი ისევ ირლანდიაში დაბრუნდა და ქრისტიანობის გავრცელებას შეუდგა, რის გამოც ირლანდიელებმა წმინდანად შერაცხეს. უძველესი ირლანდიური ტრადიციის მიხედვით, ჭიქაში მცენარე სამყურას მოათავსებთ და როცა ვისკის ბოლომდე მიირთმევთ, სამყურა მარცხენა მხარეს უნდა გადააფურთხოთ. ამ მეთოდს ირლანდიელები საუკუნეების მანძილზე იყენებდნენ იღბლის მოსატანად. ესეთი ტრადიცია ახლავს თან წმინდა პატრიკის დღეს, რომელიც დღეს აღინიშნება.
შემდეგი ამბავი, რომელიც მოგიმზადეთ, გახლავთ 1941 წლის 17 მარტს გაიხსნა ამერიკის ხელოვნების ეროვნული გალერეა. მუზეუმი შედის მსოფლიოს 10 ყველაზე ხშირად მონახულებულ ხელოვნების მუზეუმებს შორის. ვაშინგტონის ცენტრში განთავსებული შენობა 3 ნაწილისგან შედგება: დასავლეთის, აღმოსავლეთის ნაწილები და ქანდაკებების ბაღი. ხელოვნების ეროვნული გალერეის კოლექცია შეიცავს დაახლოებით 1200 ფერწერულ ნამუშევარს, ასევე ქანდაკებებს, ნახატებს, გრავიურებს, ფოტოსურათებსა და დეკორატიული და გამოყენებითი ხელოვნების ობიექტებს. გალერეაში ინახება იტალიური რენესანსის მხატვრობის ერთ-ერთი საუკეთესო კოლექციები. ასევე ჰოლანდიელი, ფრანგი, ინგლისელი და ესპანელი ძველი ოსტატების ნამუშევრების ვრცელი კოლექციაა. მუზეუმის შედევრებში შედის ვერმეერის, რემბრანდტის, მონეს, ვან გოგის, ლეონარდო და ვინჩის, ჯოშუა რეინოლდსის, თომას ჰეინსბოროს და სხვათა ნამუშევრები. ესეც იმ მუზეუმის შესახებ, რომელიც მსოფლიოში 10 ყველაზე მონახულებად მუზეუმებს შორის არის. სამოსი და სამკაული გასაოცარი, ინდივიდუალური უნდა იყოს, როცა ქალს ჩემს სამოსში ხედავ, მასზე მეტის გაგება გინდება. ჩემთვის ეს განასხვავებს კარგ დიზაინერებს ცუდი დიზაინერებისგან. ეს ალექსანდრ მაკუინის სიტყვებია. 1969 წლის 17 მარტს დაიბადა ბრიტანეთის იმპერიის ორდენის კავალერი, ინგლისელი მოდის დიზაინერი ალექსანდრე მაკუინი. იგი 4-ჯერ დასახელდა საუკეთესო ბრიტანელ დიზაინერად. Having to become this persona, this Alexander McQueen. And that's what he did. და ბოლოს 2014 წლიდან ყოველწლიურად მარტის მესამე კვირაში საერთაშორისო ღონისძიება ასწავლე მუსიკა აღინიშნება და ის აერთიანებს 750-ზე მეტ მუსიკალურ სკოლასა თუ სხვადასხვა ორგანიზაციას მსოფლიოში. ეს არის აქტიური დღესასწაული, რომელიც ემსახურება მიზანს გახადოს მუსიკა უფრო ხელმისაწვდომი ყველასთვის და ხაზი გაუსვას მის სარგებელს. ერთ-ერთი კვლევის მიხედვით მუსიკალურ საკრავზე დაკვრის სწავლა აუმჯობესებს მათემატიკურ აზროვნებას და თუ ბავშვი უკრავს რომელიმე საკრავზე, ის მათემატიკის სწავლის უკეთეს უნარს ამჟღავნებს და უფრო მეტად უადვილდება ციფრებთან ურთიერთობა. მუსიკალური განათლება არ არის მხოლოდ ნოტებისა და რიტმების სწავლა. ის ასევე მოიცავს თერაპიულ უპირატესობებს. მუსიკა უდიდებს გავლენას ახდენს ბავშვის განვითარებაზე, აუმჯობესებს მის სოციალურ უნარებს. მუსიკის მოსმენა, სიმღერა, ნებისმიერი ასაკის ბავშვისთვის სასარგებლოა. მეცნიერების აზრით, კლასიკური მუსიკის მოსმენას მოზარდებისთვის უკეთესი ეფექტი აქვს ვიდრე სხვა ტიპის მუსიკას. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვა სახის მუსიკა კარგი არ არის. მუსიკის საშუალებით მოზარდები საკუთარ თავს გამოხატავენ. ამ კვირაულის ფარგლებში რიგ ქვეყნებში მუსიკის უფასო გაკვეთილები ტარდება, რათა მეტი ადამიანი დავაინტერესოთ. სულ ეს იყო რუბრიკა ამ დღეს. და საქართველოში 9 საათი სრულდება, სამწუხაროდ ვეღარ განვიხილოთ, შემდგომ გავაგრძელოთ. 9 საათი სრულდება და ჩვენს ეთერში არის საინფორმაციო გამოშვების დრო. სულხან წულუკიძე შემოგვიერთება უახლესი ამბებით. დილა მშვიდობისა, სულხან მოგესალმებით და საინტერესოა, სულხანი თუ დადიოდა მუსიკაზე? ალბათ დადიოდა, იმიტომ რომ ყველანაირი უნარი განვითარებული აქვს, მათემატიკურიც, ჰუმანიტარულიც და სხვა და სხვა. სულხან გესმის ჩვენი? მოგესალმებით. მოგესალმებით, მარია, სალომე, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, წარმატებულ და სასიამოვნო კვირას გისურვებთ. მათემატიკაში ვერ დაგეთანხმებოდით, მაგრამ მუსიკაზე დავდიოდი, მუსიკალური განათლება მაქვს და საინტერესო რუბრიკა იყო განსაკუთრებულად ბოლო ამბავი. მეტი მუსიკა მსოფლიოს და უკეთესად იქნება ყველაფერი დარწმუნებული ვარ. ახლა კი ერთად გავიგოთ ახალი ამბები. გავიგოთ. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ ყაველაშვილმა პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძისა და პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილის ერთობლივი წარდგინების საფუძველზე მორაგბეთა ეროვნული ნაკრების წევრები, მწვრთნელები, პერსონალი და რაგბის კავშირის ხელმძღვანელი პირები ღირსების ორდენებითა და ღირსების მედლებით დააჯილდოვა. საქართველოს სახელმწიფო ჯილდოების სპორტსმენებს განსაკუთრებული სპორტული მიღწევებისთვის გადაეცათ. საქართველოს პრეზიდენტმა მორაგბეებს მიულოცა რაგბი ევროპის ჩემპიონატის ზედიზედ მერვედ მოგება და წარმატებული ასპარეზობისთვის სპორტსმენებს მადლობა გადაუხადა.
ემსახურებოდა. საქართველოს მორაგბეთა ეროვნული ნაკრების წევრებს, მწვრთნელებსა და რაგბის კავშირის წარმომადგენლებს სახელმწიფო ჯილდოების მიღება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძემ და სპორტის მინისტრმა შალვა გოგოლაძემ მიულოცეს. თქვენ ახართ მაგალითი ყველა მოზარდის, ყველა მოქალაქის თქვენი შეუპოვრობით, თქვენი ძალისხმევით, მიზანდასახულობით, რომ მოღვაწეობთ და მაგალითს აჩვენებთ ჩვენს მომავალ თაობას. აღსანიშნავი თემაა, რომ ჩვენი საამაყო ერისკაცის ბიზინა ივანიშვილის განსაკუთრებული წვლილი და დახმარება რაგბის კავშირისთვის მან უპრეცედენტო ხელმოქმედება განახორციელა რაგბის მიმართულებით. დარწმუნებული ვარ, რომ მოახლოეს წლებში ქართული რაგბი კიდევ წარმატებებს მიაღწევს, სიმბოლოდება ძალიან მნიშვნელოვანი მსოფლიო ჩემპიონატი, რომელიც 20 წელში გაიმართება და იქ ჭირდება ასეთივე გარდამტეხი წარმატება. ეს იქნება რა თქმა უნდა ჯგუფიდან გასვლა, შემდეგ ეტაპზე წარმატება და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი წარმატებებს მიაღწევს მომდევნო წლებში. სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთის ფაქტზე ბრალდებულ საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის საქმეზე სასამართლო განაჩენს დღეს 11 საათზე გამოაცხადებს. გადაწყვეტილება მოსამართლე მიხეილ ჯინჯოლიამ უნდა მიიღოს. ბოლო სასამართლო პროცესზე მიხეილ სააკაშვილმა კლინიკა ვიამედიდან დისტანციურად ჩართვაზე უარი თქვა და საბოლოო სიტყვის უფლებით არ ისარგებლა. ის ჯანმრთელობის მდგომარეობის მიზეზით ბოლო სასამართლო პროცესის გადადებას ითხოვდა. შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთის საქმეზე გამოძიება 2021 წლის 1 ოქტომბერს დაიწყო. ამ საქმეზე კიდევ 4 პირია და ბრალდებული ისინი გირაო, სანო სლოდარიან გათავისუფლებულები. და 20 მარტს საქართველოს უმეტეს რაიონში მოსალოდნელია წვიმა, მაღალმთაში ზოგან თოვლი, ამის შესახებ ინფორმაციას გარემოს ეროვნული სააგენტო ავრცელებს. სინოპტიკოსების პროგნოზით სანაპირო რაიონებში შესაძლებელია გაძლიერდეს ქარი. ამინდის მოსალოდნელ გაუარესების შესახებ მოქალაქეებს მოკლე ტექსტური შეტყობინებები მიუვიდათ და დასავლეთ საქართველოში წვიმას დღეიდან პროგნოზირებენ. გაძლიერდება ქარი, ზღვაზე მოსალოდნელია შტორმი 4-5 ბალი. უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ განაცხადა, რომ ჯიდაში გამართული მოლაპარაკებების და ფრონტის ხაზზე ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ამერიკის წინადადების შემდეგ რუსეთმა თითქმის კიდევ ერთი კვირა მოიპარა. მისი თქმით, ომის კვირა მხოლოდ რუსეთს სურს. ზელენსკის განცხადებით, უკრაინა ყველაფერს გააკეთებს დიპლომატიის კიდევ უფრო გააქტიურებისთვის. მან მადლობა გადაუხადა უკრაინულ ჯარისკაცებს და ყველას, ვინც უკრაინის თავდაცვისთვის მოქმედებს. საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი აცხადებს, რომ რუსეთს არ ექნება უფლება გადაწყვიტოს განთავსდება თუ არა უცხოური ჯარები უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტის უზრუნველსაყოფად. მისი თქმით, თუ უკრაინა თავის ტერიტორიაზე მოკავშირე ძალების ყოფნას ისურვებს, ამ საკითხში რუსეთი ვერ ჩაერევა. საფრანგეთის პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა, რომ საფრანგეთმა, დიდმა ბრიტანეთმა და სხვა ქვეყნებმა, რომლებიც უკრაინას უსაფრთხოების გარანტიებს თავადობენ, ნებისმიერი შესაძლო ცეცხლის შეწყვეტის შემდეგ შესაძლოა გაგზავნონ რამდენიმე ათასი ჯარისკაცი საკვანძო პუნქტებში. როგორც მედია წერს, მაკრონი გულისხმობს, რომ სამშვიდობო ზალა უნდა შედგებოდეს რამდენიმე ათასი ჯარისკაცისგან თითოეული ქვეყნიდან. მან ასევე აღნიშნა, რომ ჯარისკაცების გაგზავნის სურვილი გამოხატეს არა მარტო ევროპულმა, არამედ სხვა ქვეყნებმაც. თურქეთის პრეზიდენტი რეჯეფ ტაიფ ერდოღანი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს დონალდ ტრამპს ტელეფონით უკრაინაში მიმდინარე ომთან დაკავშირებით ესაუბრა. ამის შესახებ ინფორმაციას მედია თურქეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციაზე დაყრდნობით ავრცელებს. ერდოღანმა საუბრისას მხარი დაუჭირა ტრამპის გადამწყვეტ და პირდაპირ ინიციატივებს რუსეთსა და უკრაინას შორის ომის შეწყვეტის შესახებ. თურქეთის პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა, რომ ანკარა ომის დაწყებიდანვე ესწრაფვის სამართლიან და მყარ მშვიდობას და მომავალშიც გააგრძელებს ამას. თურქეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერების საუბრის თემებს შორის იყო სირიის მდგომარეობა, რაზეც ერდოღანმა მოითხოვა ქვეყნისთვის სანქციების მოხსნა. თელ-ავივში ცეცხლის შეწყვეტისა და მძევლების გათავისუფლების მოთხოვნით აქცია გაიმართა. დემონსტრანტებს შორის იყვნენ ჰამასის ტყვეობაში მყოფი ადამიანების ახლობლებიც. მომიტინგეებმა ასევე უკმაყოფილება გამოხატეს ისრაელის პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილების გამო. ნეთანიაჰუმ ისრაელის უშიშროების სამსახურის ხელმძღვანელს რონენ ბარის გათავისუფლება მოითხოვა. აქციის მონაწილეების აზრით, მისი გათავისუფლება არის ომი მძევლების წინააღმდეგ. ნეთანიაჰუმ განაცხადა, რომ მან დიდი ხნის წინ დაკარგა ნდობა რონენ ბარის მიმართ. როგორც თავად რონენ ბარმა თქვა, გეგმავდა გადადგომას მხოლოდ მას შემდეგ, რაც დარჩენილ მძევლებს დააბრუნებდნენ.
ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, თავს უკვე 10 საათიდან სოფო ხელოძე გაუძღვება, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის. ძალიან დიდი მადლობა, გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით ხვალამდე. ჩვენ კი ბუნებრივია ვაგრძელებთ გადაცემას, ვინც ახლა შემოგვიერთით, გეტყვით რომ თქვენ უყურებთ დილის ტალღას და 11-ის ნახევარამდე ვიქნებით ეთერში. ახლა კი მოდით კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი მცირე ანბის. გადაცემის მეორე ნაწილში როგორი ამინდები შენარჩუნდება ბათუმში და დანარჩენ საქართველოში მეტეოროლოგ კოპა ფარტენაძისგან გავიგებთ. სპორტული ამბებით ჯიჯი შემოგვიერთდება. რუბრიკაში შენი იდეა გაგაცნობთ ხელოვანს, რომელიც ეპოქსიდითა და თაბაშირით საინტერესო ნამუშევრებს ქმნის. როგორია ამ მასალებზე მუშაობის ტექნიკა და სპეციფიკა. გადაცემის მსვლელობისას გავიგებთ. როგორ ავიცილოთ ალერგიული ფონი გაზაფხულზე. არ გამოგრჩეთ დილის რადიო ტალღებითა და საინტერესო სტუმრებით ეთერში ალერგოლოგ იმუნოლოგ ერთად დაუბრუნდებით. დაელოდეთ ასტროლოგ ხატია ბედოშვილს და გაიგეთ, რას გიმზადებენ ვარსკვლავები მთელი კვირის მანძილზე. გადაცემის მესამე ნაწილში 1 მილიონი ნახვა და შეთავაზება გიმსისგან. აჭარა პროდაქშენის გუნდის მორიგი წარმატება. დაელოდეთ პირდაპირ ჩართვას. და ბოლოს ეტიას 2025 იგივე ევროპის სამოგზაურო ინფორმაციისა და ავტორიზაციის სისტემა. ახალი მოთხოვნები და გზამკვლევი ევროპაში მოგზაურობის მსურველთათვის. რომელი ქვეყნის მოქალაქეებს დასჭირდებათ ავტორიზაციის გავლა ევროკავშირის წევრი და შენგენის ზონის წევრი ქვეყნის საზღვრის გადასაკვეთად. სტუმართან ერთად გავარკვევთ გადაცემის ბოლოს. და დილა ისე დავიწყეთ, რომ არ მიმოგვიხილავს ამინდის პროგნოზი. ყველა მივიღეთ ალბათ SMS-ები ჩვენს ტელეფონებში, რომ ამინდი გაუარესდება, თუ რამდენად გაუარესდება და რას უნდა ველოდოთ ზოგადად თბილი და ცივი ჰაერის მასებისგან, სწორედ ამას გავიგებთ ახლა. კოპა ფარტენაძე შემოგვიერთდება, ჩვენი ერთგული სინოპტიკოსი, პროფესიონალი, რომელზეც რა ვიცი, მთელი საქართველოა დამოკიდებული. კოპა, დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, ჯერჯერობით ძალიან ცხელი ჰაერი უბერავს, თუმცა რაღაცის მოლოდინში ვართ. ანუ რამდენად გაუარესდება ამინდი და რისთვის მოვემზადოთ. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. დილა მშვიდობისა, მივესალმებით ჩვენს ერთგულ მაყურებელს. საქართველოში დღეს ნამდვილად შეიცვლება ამინდი დღის მეორე ნახევრიდან და ამ წუთას ბათუმში 20 გრადუსი სითბო ამინდს განსაზღვრავს ასეთი კობა შენი ხმა არის მის სამწუხაროდ. ამინდიც გვიშლის ხელს, არ ვიცი რა შეა საქმე, რა ძალები გვიტევენ, თუმცა ჩვენ აუცილებლად მოვახერხებთ კობას ჩართვას, იმიტომ რომ გავიგოთ ინფორმაცია და დაწვრილებით გავითვალისწინოთ ის რჩევები, რაც ამინდთან დაკავშირებით უნდა მოგწეს და მანამდე მოდით ჩვენ ვნახოთ რუბრიკა რომელსაც ყოველ ორშაბათს ვუშვებთ ხოლმე. ეს გახლავთ ანა ჟიჟაძის რუბრიკა და იას ხელნაკეთი ნივთები უნდა მიმოიხილოთ მე როგორც მივხვდი. ნამდვილად, ია ხელნაკეთი ნივთების სამყაროში 4 წლის წინ აღმოჩნდა, როცა სახლის ძველი მაგიდის განახლება გადაწყვეტა. სწორედ მაშინ გაიცნო ეპოქსიდი, მასალა, რომელმაც იმდენად მოხიბლა, რომ მალე ხელსაქმე შემოსავლის დამატებით წყაროდ აქცია. დღეს ის ინტერიერის დეტალებს, სამკაულებსა და სხვადასხვა აქსესუარებს ქმნის. ბოლო დროს კი თაბაშირთან მუშაობაც დაიწყო. ნახოთ როგორია მისი სამუშაო პროცესი რუბრიკაში შენი იდეა. მე ვარ ია თედორაძე, 43 წლის, პროფესიით ფინანსისტი, მუშაობ სამშენებლო კომპანიაში, მაგრამ გატაცებული ვარ ხელნაკეთი ნივთების დამზადებით. ჩემთვის ეს არის პირველ რიგში გონების დასვენების საშუალება, როცა ვერაფერზე ვერ ვფიქრობ, ვერაფერზე ვერ ნერვიულობ, არსებობს მხოლოდ მე და ის ნივთი, რომელიც მზადდება. ხელნაკეთი ნივთების შექმნა 4 წლის წინ დაიწყო. როგორც თავად იხსენებს, იდეა მაშინ გაჩნდა, როცა სახლში ძველი მაგიდის განახლება და მისთვის ახალი სიცოცხლის მინიჭება გადაწყვიტა. სწორედ მაშინ აღმოაჩინა ეპოქსიდი, მასალა, რომელიც იმ დროისთვის ნაკლებად ცნობილი და საკმაოდ რთული საშუალებიც იყო. ამ ფაქტს ინფორმაციის სიმწირეც ემატებოდა, რამაც საქმიანობის შესწავლის პროცესი კიდევ უფრო რთული და აზარტული გახადა. მაქსიმალურად ვცდილობ ექსპერიმენტები ვატარო და აქედან გამომდინარე მე თვითონ შევისწავლო კონკრეტული ნივთი როგორ და რა სახით დავამზადო.
სანამ ეპოქსიდზე მუშაობას დაიწყებდა, ქმნიდა სურნელოვან საპნებს, ბისერებით აწყობდა სხვადასხვა აქსესუარს, ქსოვდა კიდევაც, თუმცა გული ვერცერთს დაუდო, ისე ვერცერთმა პროცესმა ვერ მოხიბლა, როგორც ეპოქსიდზე მუშაობის ხელოვნებამ. ამ პროცესში იამ შეძლო და შემოქმედებითი თავისუფლებაც იპოვა, რომელიც უფრო მეტი აღმოჩნდა, ვიდრე მხოლოდ ფინანსური სარგებელი. ქართველი მომხმარებელი ვერ აფასებს ხელნაკეთ ნივთებს. ყოველთვის ხუმრობ ხოლმე, მაგრამ არ ვიცი რამდენად სახუმარო თემა, როდესაც გამოფენაზე ხარ, ხშირად მომისმენია ფრაზა, ამას მეც გავაკეთებ, რატომ უნდა გადავიხადო ამ ხელად ხანხა. ქართველებს გვაქვს ეს ალბათ არ ვიცი, რომ ყველაფერი შეგვიძლია, აქედან გამომდინარე, არ ვსურთ ან არ უყირთ იმ თანხის გადახდა. ხელნაკეთ ნივთებთან მუშაობა მხოლოდ მასალის შეძენა არ არის. ეს არის დრო, ენერგია, ფანტაზია. აქედან გამომდინარე, უბრალოდ ის, რომ რაღაცა ვთქვათ, ეპოქსიდი ვიყიდე რაღაცა იმ თანხად გავამზადე ნივთი და დავამატე 10%, ესე არ არის, იმიტომ რომ ამაში ჩადებულია მთლიანად შენი არსი და ანუ აქედან გამომდინარე, შეფასებად საკმაოდ რთული მომენტია. მხოლოდ თვითღირებულებით ვერ შეაფასებ ნივთს, რომელიც დამზადდა. შეიძლება ნივთი ხარვეზიანი გამომივიდეს, მაგრამ იმდენი შრომა მქონდეს ჩადებული, რომ იმის გაყიდვა საერთოდ არანაირ ფასად არ მიღირდეს. როგორც ია ამბობს, თითეული ნივთის შექმნა მხოლოდ ხელით მუშაობას არ გულისხმობს. ეს პირველ რიგში ფიქრის პროცესია. სანამ რაიმეს დამზადებას დაიწყებს, ჯერ გონებაში აყალიბებს თითოეულ ნიუანსს, ვიზუალურ დეტალებს, ფერებს, ფორმებს, დიზაინს. მხოლოდ ამის შემდეგ ხდება იდეის რეალობაში გადმოტანა. მისთვის მნიშვნელოვანია, რომ მუშაობისას შესაბამისი გარემო და განწყობა ჰქონდეს, რადგან ყოველი ნამუშევარი განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს. კონკურენცია საკმაოდ დიდია, აქედან გამომდინარე, მუდმივად გვიწევს იმაზე ფიქრი, რა შეიძლება მოიფიქრო ახალი, განსხვავებული, რაც იყოს მხოლოდ შენი და ანუ შესაბამისად იცოდე მხოლოდ შენ, ამზადებ და მხოლოდ შენ. ამ შემთხვევაში მე მაქსიმალურად გადავერთე არა სტანდარტულად ყალიბებიდან დამზადებაზე ნივთების, არამედ სამკაულების გაკეთება დავიწყე, სადაც მთლიანად ჩემი ფანტაზია მაქვს შადებული, ვამზადებ ბეჭდებს, ვამზადებ საყურეებს, UV ეპოქსიდით, სწრაფშრობადი ეპოქსიდით, რომელიც ნუ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით მე ბაზარზე არ მინახია, ანუ ბეჭდები, რომლებსაც ვამზადებ, ანუ ეს გულის ბეჭდები, მთლიანად ჩემი ფანტაზიის ნაყოფია. რაც შეეხება თაბაშირს, მე პირადად ჩემი გადმოსახედიდან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ არ მემუშავა უკვე მზად თაბაშირზე, ამიტომ ვცდილობ ბაზარზე ვიპოვო ჩვეულებრივ სამშენებლო მაღაზიაში ვიპოვო კარგი ხარისხის თაბაშირი, რომელსაც გავუკეთო მინაერთები, მე თვითონ შევქმნა ის ფორმულა, რითიც შემიძლია ჩამოვასხა ნივთი და ბევრად უფრო ნაკლებ ფასში გავამზადო ის ნივთი, რომელიც შეიძლება მაღალხარისხიანი უკვე შეზავებული თაბაშირით გამზადდეს, მაგრამ ხარისხით არ ჩამოუვარდება და ფასში, რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდი სხვაობაა. შესაბამისად, ნივთის თვითღირებულებაც მიიაფთება და გასაყიდი ფასიც მაქსიმალურად მინდა რომ იყოს მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომი. ნამდვილად ხელმისაწვდომი და ნამდვილად გულით ნამუშევარი ხელნაკეთები აქვს იას, რომელიც პირადად მეც მილაგია სახლში და მტკბები, ძალიან დიდი მადლობა მას ამისთვის და წარმატებებს ვუსურვებთ. ახლა კი დროა გავიგოთ ამინდის პროგნოზი, თუ რა გველოდება მომდევნო დღეებში, გუშინ ღამით ძლიერი ქარი იყო და ისე თბილა გარეთ, საინტერესო როდის შეიცვლება ამინდი და როდის უნდა ველოდოთ გაავდრებას. კობა ფარტენაძე შემოგვიერთდება, რომელსაც ველოდებით მოუთმელად. კობა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები ერთგულ მაყურებელს. საქართველოში დღეს ნამდვილად ცხელა ისევ როგორც გუშინ დაფიქსირდა 31 გრადუსი, მსგავსი ტემპერატურული ფონი არ გვექნება ვინაიდან დღის მეორე ნახევრიდან აღმოსავლეთის ქარს დასავლეთის მიმართულების ქარი ჩაანაცვლებს, თუმცა დღისით უკვე დილიდან 20 გრადუსი სითბოა და დაახლოებით მაქსიმალური ტემპერატურა მართალია 24 გრადუსი ჰქონდა დღეს დაანონსებული დღის ტემპერატურა, მაგრამ 27-28 გრადუსს მაინც მიაღწევს ბათუმში და ზოგადად საქართველოში, აღმოსავლეთში კი ცხელი ამინდი შენარჩუნდება დღის ბოლომდე. გუშინ მივიღეთ მოკლეს ტექსტურის შეტყობინება, სადაც ნამდვილად წეღან აღნიშნეთ, რომ ამინდის მნიშვნელოვან ცვლილებას უნდა ველოდოთ. უფრო შინაარსიანად გვეწერა მეტეოროლოგებს, მაგრამ რატომღაც ესეთი რაღაც შინაარს ამოგლეჯილი ვრცელდება ხოლმე ნიუსის სახით 112-ის მიერ. ვისურვებდი, რომ მომავალში უფრო დაკონკრეტებული პროგნოზი მოგვივიდეს, თუ სად გაავდრდება, როდის გაავდრდება და ასე შემდეგ, ვინაიდან თარიღის არარსებობის გამო ადამიანები უკვე დღეს დილიდან ელოდებოდნენ გაავდრებას, თუმცა ხვალ გაგვიავდრდება და საქართველოში დაიწყებს შემოსვლას ცივი და ნოტიო ჰაერის მასები.
გუშინ წერდი კიდეც რომ 30-დან ქვემოთ +5 გრადუსამდე დაიკლებს ტემპერატურა, როგორც ზემოთ აიწია, მკვეთრად დაგვითვა, ახლა ისე მკვეთრად დაგვიცივდება და ეს არ იქნება ერთდღიანი გაავდრება, დაახლოებით 4-5 დღის განმავლობაში საქართველოს იქნება ცივი და ნოტიო ჰაერის მასების ზემოქმედების ქვეშ, რომელიც ჩრდილო-დასავლეთიდან გაგვივრცელდება, მაგრამ იმედია რომ სტიქიური პროცესები, რომელსაც ველოდებით ინტენსიური წვიმისა და ასეთი მკვეთრად აცივებული ტემპერატურის ფონზე არ გამართლდება, ყოველ შემთხვევაში კარგია თუ მშვიდობიანად ჩაივლის ეს გაავდრება მდინარეებში. წყლის დონე არის ამ მომენტისთვის მომატებული, ამიტომაც არის მაღალი საფრთხე იმისა, რომ საშიშ ნიშნულს მიაღწიოს წყლის დონე მდინარეებში და ნაპირების, ასე რომ ვთქვათ, წარეცხვა გამოიწვიოს, ზღვაზე ცხელვა იქნება 4 ბალამდე და დღეს გაითვალისწინეთ ისიც, რომ სანაპირო კურორტებზე შუა დღის საათებში აღმოსავლეთის ქარს დასავლეთის ქარი შეცვლის 15-17 მეტრი წამში. ეს არ არის ძალიან ძლიერი ქარი, მაგრამ ვინაიდან ქალაქში არსებობს ძალიან დიდი მტვერი და თითქმის ყველაფერს სქელი მტვერის მასა ადევს, ამიტომაც ეფექტი შეიძლება კონდეს უფრო მეტი, თუმცა ქარის სიჩქარე არ იქნება რაღაც ძალიან განსაკუთრებული ნიშნულის. კონკრეტულად უკვე გადავხედოთ დღევანდელ ქალაქებს, როგორი ფონი გვაქვს მაქსიმალური ტემპერატურის. ბათუმში 24 გრადუსია ამ წუთას, უკაცრავად 20 გრადუსი. 24 გრადუსი გამოჩნდება ჩვენს ეკრანზე, თუმცა უფრო მეტად ხდება თბილი ჰაერის მასების გადმონაცვლება, ამიტომაც 3 გრადუსით მაღალი ტემპერატურა დაფიქსირდება და 27 გრადუსი იქნება დღეს ბათუმში მაქსიმალური ტემპერატურა. 24-27 გრადუსი იქნება დღეს ასევე ქობულეთში. ქედაში 25, შუახევში 21 და ხულოში 19 გრადუსია მოსალოდნელი. ოზურგეთში 25, გოდერძის უღელტეხილზე 14, ურეკში, ლანჩხუთსა და ჩოხატაურში დღეს 25 გრადუსი იქნება. ბახმაროში 15, ფოთში 24, ანეკლიესა და სოხუმში 23 და ზუგდიდში ასევე დღეს 23-25 გრადუსი იქნება. რაც შეეხება კოპიტნარსა და ქუთაისს დღეს 27 გრადუსი, საირმეში 19 და მზიანი დღე. მხოლოდ ხანმოკლე წვიმა იქნება გვიან დღის ბოლოს სოხუმსა და ზუგდიდში, ასევე ანაკლიაში, წაღან მინდოდა მეთქვა და ახლა გავაგრძელებ. მესტიაში ხანმოკლე წვიმა იქნება გვიან საღამოს და 17 გრადუსი, ბორჯომში მზიანი ამინდი და 23 გრადუსი დაფიქსირდება. და ბაკურიანში +15 გრადუსი იქნება დღეს უნალექო და აბასთუმანში 17 გრადუსი უნალექო და ახალციხეში 22 გრადუსი მზიანი ამინდი, გორში 26, ცხინვალში 24, დედაქალაქში 27 და თელავში ასევე 27 გრადუსია მოსალოდნელი. თქვენ ასევე ეკრანზე ადევნებთ თვალს თუ როგორი ტემპერატურული ფონი გვაქვს ჩვენს ქალაქებში მთიან და მაღალმთიან ზონაში. მე კიდევ ერთხელ გაგიმეორებ, ვინც ამ წუთას შემოგვიერთით, დღეს შუა დღის საათებში ბათუმში აღმოსავლეთის ქარს დასავლეთის ქარი ჩაანაცვლებს, თუმცა წვიმა ნაკლებად სავარაუდოა, გაწვიმდება ხვალ დილიდან, საქართველოში გავრცელდება ინტენსიურად ცივი და ნოტიო ჰაერის მასები, ამიტომაც ტემპერატურა მკვეთრად დაიკლებს და ამინდის პირობები გაგვიუარესდება. ეს არის ჩვენი გაფრთხილება მეტეოროლოგების. იყავით ფრთხილად და გისურვებთ ამ ცოტათი რთულ მეტეო პირობების იოლად და მშვიდობიანად გადატანას. ძალიან დიდი მადლობა კობა, უღრმესი მადლობა და შენ სიტყვებს თან ახლდა არაჩვეულებრივი კადრები, რომელიც განსხვავდებოდა გასული თვისგან განსხვავებით. ესე იგი, თებერვლის ზღვა საერთოდ სხვა იყო, ახლა უკვე სხვა ფერი აქვს და სანაპიროსაც სხვა სითბო ახლავს. და ამეთანხმება მაყურებელი, ვინც ახლა იხილვა ის კადრი. ჩვენ კი გავითვალისწინებთ შენს პროგნოზს კობა აუცილებლად. საინტერესოა კობა, კარგი ამინდით, სანამ დაგომშვიდობები რომ გვეტყვით, როდის გამოიდარებს და როდის დაველოდოთ კიდევ დათბობეს. კიდევ ერთხელ რომ გაგვიმეორე. კი ბატონო, ახლა გიპასუხებთ. დღევანდელი არსებული ამინდის პირობები არის არასეზონური, 31 გრადუსი მარტში დაფიქსირებულა, მაგრამ სეზონისთვის დამახასიათებელი ხშირი სიტუაცია არ არის, ასევე არასეზონურად დაიკლებს ახლა ტემპერატურა და 5 დღის განმავლობაში აგვიგრილდება, უფრო მეტად აგვიცივდება.
დაახლოებით 23-დან უნდა გამოიდაროს და შემდეგ ისევ დათმება. თუმცა ვინაიდან გრძელვადიანი პროგნოზია, დაკორექტირება შესაძლებელია და შესაძლებელია ასევე ისიც, რომ დაჩქარდეს სიტუაცია. თუმცა 3-4 დღის განმავლობაში ნამდვილად გაუარესებული მეტეოპირობები გვექნება და გამოდარებას არ ველოდებით. ძალიან დიდი მადლობა, ასევე მთავარი რეკომენდაცია, მოკლედ თბილი ტანისამოსი ჯერჯერობით არ უნდა შევინახოთ. ჯერჯერობით გჭირდება. დიდი მადლობა, ხვალამდე გემშვიდობებით კობა ნახვამდის. ჩვენ კი ბუნებრივია ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას და ეხლა უნდა შევეხმიანოთ ჩვენს არაჩვეულებრივ წამყვანს, რომელიც გვაკლია დილიდან და პრინციპში ერთი კვირა უფრო მეტიც არც კი გვინახავს. ჯიჯი დილამშვიდობის, მოგესალმებით. ვიცი რომ ძალიან ბევრი და დატვირთული ამბები გაქვს სპორტში, ასე რომ აღარ მოგპარავ დროს და ისმენთ. დილამშვიდობისა, მარია, სალომე, მივესალმებით მაყურებელს. კი, ბევრი ამბები მოხდა შაბათ კვირას, განსაკუთრებით ქართულ სპორტში, ასე რომ დილის დაღაში სპორტის დრო. დილამშვიდობის, მოგესალმებით, ვიწყებთ სპორტზე საუბარს და რა თქმა უნდა, გუშინდელი დღის მთავარი თემით უნდა დავიწყოთ. საქართველოს რაგბის ნაკრები ზედიზედ მერვედ უკვე რაგბი ევროპის ჩემპიონია. გუშინ საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა 46-28 ესპანეთის ეროვნული ნაკრები დაამარცხა და როგორც უკვე გითხარით, ზედიზედ მერვედ გახდა ევროპის ჩემპიონი, რასაც ულოცავს საქართველოს ნაკრების ყველა მორაგბეს, ყველა გულშემატკივარს, ნამდვილად კარგი დღე იყო გუშინ, კარგი თამაში იყო მიხელ მესხის სახელობის ეროვნულ სტადიონზე და შესაბამისად კარგი სარაგბო ზეიმი მოაწყოს ჩვენმა მორაგბეებმა, მოკლედ თასი გადაიცათ მას და აი ესე იზეიმეს ჩვენმა მორაგბეებმა გუშინდელი დღე. უნდა ითქვას ის ფაქტი, რომ ალბათ საინფორმაციაშიც მოусმინეთ, მაგრამ მეც გეტყვით, რომ გუშინ საქართველოს პრეზიდენტის და პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით ყველა მორაგბეს და აი ეროვნული ნაკრების სტაფს გადაეცა ღირსების ორდენები, ასე რომ მოკლედ ულოცავ აი კარგ აღიარებას ჩვენს მორაგბეებს. გადავინაცვლოთ ახლა საფეხბურთო სამყაროში, ვისწავლეთ ეროვნული ლიგის მორიგი ტურის მატჩები გაიმართა და დინამო ბათუმმა გასვლაზე იბერია 1999-დან ფრედ 1-1 ითამაშა, ნიკა კალანდარიშვილის გოლით დაწინაურდა ბათუმის დინამო. შეგვიძლია ნახოთ ამ გოლის კადრებიც, მოკლედ საკმაოდ საინტერესო პირველი ტაიმი გამოვიდა, შეგვიძლია ვთქვათ, დინამო ბათუმი სეზონის დასაწყისში ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გულშემატკივრის მხრიდან განწირულად იყო ჩათვლილი ან პრესეზონის მიუხედავად, რომელიც გუნდმა თურქეთში ჩაატარა, ყველას ეგონა რომ ადვილი გასეირნება იქნებოდა სხვადასხვა გუნდებს საქართველოში, მაგრამ ბათუმის დინამო, რა თქმა უნდა, ბათუმის დინამოა და ტოლს სწორად ეთამაშება ყველა იმ გუნდს, რომელიც საქართველოს ჩემპიონატში ასპარეზობს. საკმაოდ კარგი გუნდის შთაბეჭდილება დატოვა ბათუმის დინამომ. შეგვიძლია თამამად თქვა, პირველ ტაიმში განსაკუთრებულად კარგად ითამაშეს ბიჭებმა და მეორე ტაიმში ცოტა უპირატესობას იბერია 1999-ს ჰქონდა და შესაბამისად გოლშიც აისახა იური ტაბარაძემ მოახერხა ერთადერთი გოლის გატანა. ნახოთ გიორგი ჭიაბრიშვილის კომენტარი მატჩის შემდგომ და დაგიბრუნდებით. ძიმე თამაში იყო ზოგადად აქ სულ აი ამ პირობებში, როდესაც მზიანი ამინდია და ეს ძალიან რთული არის ყოველთვის შუადღის თამაში თავიდანვე ვიცოდით ეს რომ სიმძიმე იქნებოდა ამ თამაშს. ჩვენც ფიტნესის კუთხით მზად არა ვართ, ძალიან ბევრი რაღაცა გვაკლია, გასტენილი გვაქვს, მაგრამ ყველაფერთან ერთად მე ვფიქრობ, რომ კარგი იყო, რომ ქულა ავიღეთ, შეგვეძლო სამი ქულის აღება, შეგვეძლო რომ წაგვიგო, მაგრამ კარგია, იმიდან გამომდინარე ჩვენ მოუმზადებლები შევხვდით ჩემპიონატს, მე ვფიქრობ, რომ კარგი შედეგია იბერიასთან გასვლაზე ფრის თამაში. თამაშის ხარისხი არ მომწონს და არ ვარ დაახლოს იმასთან, რაც უნდა ვითამაშოთ, მაგრამ პოტენციალი გაგვაჩნია. ვფიქრობ, რომ რაც მეტი დრო გავა, უფრო მეტი ამ ჩვენ პოტენციალს გამოვავლეთ და უფრო საჩოხდებით ჩემპიონატის ამ თამაშებს. კი ბატონო, ამ გუნდს ნამდვილად გააჩნია პოტენციალი და ამ პოტენციალის კიდევ უფრო გაღვივებას ელოდება ყველა გულშემატკივარი. შემდეგ ტურში ბათუმის დინამო ქუთაისის ტორპედოს დაუპირისპირდება. ეს შეხვედრები 28 მარტს გაიმართება. ნახოთ სხვა შეხვედრები, რომელიც მეოთხე ტურში გაიმართა. გაგრამ სამგურალთან დათმო შეხვედრა 0-2, ფოთის კოლხეთმა გარეჯთან ასევე 0-1, შაბათს გაიმართა შეხვედრა. კიდევ ერთი მარცხი იწვია ქუთაისის ტორპედომ გორის დილასთან 1-2, ესე დამარცხდა ტორპედომ. ყველაზე ესეთი ხმაურიანი გუნდი შეგვიძლია ვთქვათ, ყველა უწინასწარმეტყველებდა მას პირველივე ტურებიდან ლიდერობას, მაგრამ როგორც ხედავთ, ფეხბურთში მხოლოდ ფინანსები არ არის, სხვა დეტალებიც წვეთს ბევრ რამეს. თელავმა დინამო თბილისთან ფრედ 1-1 ითამაშა. ნახოთ სატურნირო მდგომარეობა როგორ გამოიყურება.
იბერია პირველ ადგილზე 4 თამაშიდან 10 ქულა, მეორე ადგილზე 4 თამაშიდან 7 ქულა აქვს თელავს, მესამე ადგილზე სამგურალია 3 თამაშიდან 6 ქულა, მეოთხე ადგილზე ბათუმის დინამოა 3 თამაშიდან 5 ქულა, ბოლო ორ ადგილზე კოლხეთი და გაგრა. შეგახსენებთ რომ ბათუმის დინამოს, თბილისის დინამოს, გორის დილას, გარეთს და კოლხეთს ჯერ კიდევ თითო თამაში აქვს რეზერვში. უამინდობის გამო ალბათ ყველამ კარგად იცით რომ გადაიდო პირველი ტურის შეხვედრები. გონიოზე უნდა ვისაუბრე, მეორე ლიგაში პირველი ისტორიული შეხვედრა გამართა საფეხბურთო კლუბმა გონიო მეორე ლიგაში საკუთარ მოედანზე თბილისის სპაერს დაუპირისპირდა და ანგარიშით 1-2 დამარცხდა. 97 წუთამდე გონიო იგებდა შეხვედრას, მაგრამ კლასმა და გამოცდილებამ რა თქმა უნდა თავის იქნა. სპაერი შეგახსენებთ შარშანდელი საქართველოს დავით ყიფიანის თასის გათამაშების ფინალისტი და გამარჯვებულია. გონიო კი სულ რაღაც წელს გადმოვიდა მეორე ლიგაში და მოკლედ ჯერჯერობით ეხა იმკვიდრებს თავს. იმასაც გეტყვით რომ საკმაოდ კარგი თამაში გამოვიდა, სანახაობრივი ძალისმიერი ფეხბურთი და ასე შემდეგ. შეგვიძლია ვნახოთ, მოვისმინოთ კომენტარები მთავარი მსმენელების და სპორტული დირექტორის. კლუბ გონიო 2025 წლის პირველი საშინაო მატჩი გამართა ქობულეთში სპორტული ტექნიკური ცენტრის მინდორზე. მატჩი საკმაოდ დაძაბული გამოდგა, ორმხრივი უპირატესობით წარიმართა. სამწუხაროა აღნიშნული მარცხი გამომდინარე იქიდან რომ ბოლო წუთებში 2 დასანანი გოლი მივიღეთ, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს, ბრძოლები წინ მიდის, სეზონის სტარტია. არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით იმედს ვიტოვებთ, რომ ჩვენ თამაში ვიპოვნით აუცილებლად და ჩვენი ხელწერა გვექნება აღნიშნულ ჩემპიონატში. პირველ რიგში მეტოქის მიულოცავ გამარჯვებას, ჩვენ სულ თამაშს ველოდებოდით, იქიდან გამომდინარე, რომ სპაერი ერთ-ერთი წამყვანი კლუბი არის ამ ჩვენს ლიგაურში და ასე ვთქვათ, იბრძვის ზედა ადგილებისთვის. ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ იმის ფონზე რაც სირთულეებს გავიარეთ სეზონის სტარტამდე ფაქტიურად ისე გამოვიდა, რომ ჩემპიონატის მსვლელობაში პირდაპირ ჩავერთეთ მეტეოროლოგიური და სავარჯიშო პირობების გამო. ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ ველოდებოდით ამ სიძნელეებს, ველოდებოდით იმას, რომ ფიზიკური თვალსაზრისით პრობლემები შეგვექმნებოდა და ფაქტიურად მაგ პრობლემა მიჩინა თავით შეხვედრის ბოლოსაც ისე გამოვიდა, რომ მოწინააღმდეგემ გვაჯობა მაგ ასპექტში მეტი გამძლეობა, მეტი ძალა შემორჩა ბოლო წუთებისთვისაც და შესაბამისად გაიმარჯვა თამაში. ვფიქრობთ ჩემპიონობას ასე ხელაღებით ვერ ვიტყვით, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვიბრძოლოთ ზედა ადგილებისთვის, წამყვანი ადგილებისთვის, უბრალოდ ამ ყველაფერს ჭირდება სათანადო მომზადება და ორგანიზება იმისთვის, რომ გუნდი იყოს მობილიზებული ჩემპიონატის მსვლელობის დროს, ჯერ ჩემპიონატის სტარტზეა. ჩვენ ახლა გვაქვს ორკვირიანი სანაკრებო პაუზა, როდესაც შევეცდებით, რომ ეს ყველაფერი გამოვასწოროთ და ვიმუშაოთ იმ ნაკლოვანებებზე და იმ პრობლემებზე, რაც რეალურად გაგვაჩნია და რითაც დავიწყეთ სეზონის სტარტი რა. ძალიან დაძაბული თამაში გამოდგა, გამომდინარე იქიდან, რომ ვიცით ჩემპიონატის საწყისი ტურები ყოველთვის არის ღელვარება, რომელიც გუნდებს გაგვაჩნია. გამომდინარე იქიდან, რომ გუნდებს ყავს ბევრი ახალი ფეხბურთელი, შეთამაშება საჭირო, თამაშის დალაგება საჭირო და გამომდინარე იქიდან ყოველთვის რთული არის პირველი თამაშები. რაც შეეხება უშუალოდ ამ თამაშს, გონიო იყო ძალიან ორგანიზებული გუნდი თავდაცვაში და ძალიან კარგი გადასვლები ჰქონდა კონტრშეტევებზე და სტანდარტულ სიტუაციებზე ძალიან კარგად იმოქმედეს, რამაც შედეგი გამოიღო, მაგრამ ჩვენ და სასიკეთოდ ვიპოვეთ ჩვენ თავში ძალა და ამ თამაშის შემოტრიალება შევძელით მეორე ტაიმში, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვეუბნებით ჩემს ფეხბურთელებს. ჩვენ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ შემადგენლობაში ყავდეს სკამზეს და ძირითადად ისეთი მოთამაშეები, ვიზეც ამ გუნდის ბედი არის დამოკიდებული და ნებისმიერ დროს ზუსტად აი ამაზე მქონდა გასახდელში სიტყვები, რომ ნებისმიერი მოთამაშე ხართ მნიშვნელოვანი ამ გუნდში, შეიძლება 5 წუთი მოგიწიოს, მაგრამ ისეთი კლასის მოთამაშეები არიან, რომ ნებისმიერ შეუძლია პატარა დროშიც თავისი გასაკეთებელი გააკეთოს, რაც დღეს გაკეთდა და მოხარული ვარ, მეც ჩემმა შესრულებმა გაამართლა, მეორე ტაიმის სტრატეგიამ გაამართლა, რამაც შედეგი გამოიღო და კიდევ ერთხელ ამისთვის მადლობა ჩემს ფეხბურთელებს. მოკლედ კიდევ ერთხელ წარმატებები ორივე გუნდს, განსაკუთრებით საფეხბურთო კლუბ გონიოს, ჩვენი რეგიონის წარმომადგენელია ლიგა 2-ში, ასე რომ მოკლედ გულშემატკივრობთ ძალიან ამ გუნდს და მე დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი პოტენციალი აქვს გონიოს და
ჯერ კიდე დაახლოებით 32 ტურია წინ და ყველაფერი წინ არის მოკლედ ამ კლუბისთვის. მთავარია უგულშემატკივროთ და გვერდით დაუდგეთ ჩვენი რეგიონის წარმომადგენლებს. ნახოთ სხვა შედეგები როგორ დასრულდა ლიგა 2-ში. სამტრედიამ რუსთავთან გაიყო ქულები და 1-1 დასრულდა. გონიოს პაერი გითხარით 1-2. მეშახტე ლოკომოტივი 1-1 დასრულდა. იბერიას დუბლშემადგენლობამ თბილისის დინამოს დუბლშემადგენლობა 3-1 მოუგო, ხოლო მარტვილის მერანმა სიონთან ფრედ 1-1 ითამაშა. სატურნირო ცხრილი კი ესე გამოიყურება. მოკლედ სიონია პირველ ადგილზე 2 თამაშიდან 4 ქულა, რუსთავია მეორე ადგილზე, ასევე 4 ქულა და იბერიასაც 4 ქულა აქვს, პაერსაც 4 ქულა აქვს. მოკლედ ჯერ კიდევ არაფერი არ არის, აქ 2 ტურია ჩატარებული, გონიოს 2 თამაშიდან მხოლოდ 1 ქულა აქვს, ასე რომ მოკლედ ჯერ კიდევ ჩემპიონატი წინ არის, არ გახურებულა, შეგვიძლია ესე ვთქვათ და მოკლედ ყველაფერის გადაწყდება ალბათ ჩემპიონატის შუა წელში. აქვე უნდა გითხრათ ის ფაქტი, რომ 20-ში და 23-ში საქართველოს ეროვნული ნაკრები ჩაატარებს მოურიგ შეხვედრას ერთა ლიგის პლეი-აუთში, სადაც საქართველოს ნაკრების თავარი მეტოქე იქნება სომხეთის ეროვნული ნაკრები და ილისანიოლმა დაასახელა ნაკრების შემადგენლობა. მე წაგიკითხავთ შემადგენლობას და შემდეგ პრესკონფერენციის კადრებსაც შემოგთავაზებთ. გიორგი მამარდაშვილი, გიორგი ლორია, ლუკა გუგეშაშვილი, ეს არის მეკარები გურამ კაშია, ოთარ კაკაბაძე, გიორგი გოჩოლეიშვილი, ლუკა ლოჩაშვილი, ლაშა დვალი, ირაკლი აზაროვი, საბა გოგლიჩიძე, ლუკა ლაცაბიძე, ერთ-ერთი ახალწეული, ნიკა კვეკოსკირი, ლევან შენგელია, გიორგი ციტაიშვილი, გიორგი ქოჩორაშვილი, ოთარ კიტეიშვილი, შოთან ონიკაშვილი, ანზორ მექობიშვილი, გიორგი ზარია, კიდევ ერთი დებიუტანტი, ბათუმის დინამოს ყოფილი ფეხბურთელი, გიორგი ჩაკვიტაძე, ზურიკო დავითაშვილი, ხვიჩა კვარაცხელია, ბუდუ ზივზივაძე, გიორგი მიქაუტაძე და გიორგი გულიაშვილი. ეს შემადგენლობა გამოიძახა ვილი სანიოლმა სანაკრებო შეხვედრებისთვის. ნახოთ ახლა პრესკონფერენცია, სადაც ალექსანდრე იაშვილმა და ვილი სანიოლმა გააკეთეს კომენტარები. სომხეთთან 2 რთული თამაში გველის, თუმცა დარწმუნებული ვარ, ფეხბურთელები მზად იქნებიან. ბელიგაში ადგილი უნდა შევინარჩუნოთ, რადგან მჯერა რომ სწორედ აქ არის ჩვენი ადგილი. ასე რომ კიდევ ერთხელ უნდა დავამტკიცოთ ეს. დარწმუნებული ვარ, ფეხბურთელები მოტივირებულები არიან ახალი სეზონის კარგად დასაწყებად. ბოლო 2 წელი ჩვენი ფეხბურთელებისთვის ძალიან დატვირთული იყო. ბევრი მატჩის ჩატარება მოუწიათ და გადაღლილები იყვნენ როგორც ფიზიკურად, ისე მენტალურად, თუმცა ამისთვის მზად ვიყავით. ახლა ზამთრის შესვენების შემდეგ უკეთეს ფორმაში არიან და მარტში ბევრად უკეთეს თამაშს უნდა ველოდოთ, ვიდრე ნოემბერში გქონდა. გურამ კაშია და ხვიჩა კვარაცხელია პირველ მატჩში ვერ დაგვეხმარებიან, თუმცა ჩვენთან ერთად იქნებიან და მეორე თამაშისთვის მომზადებიან. გამოგვაკლდება გუნდის კაპიტანი და შეტევის ერთ-ერთი ლიდერი, თუმცა ეს შესაძლებლობას მისცემს სხვა მოთამაშეებს. მაგალითად გოგლიჩიძეს, რომელსაც ადრე შეეძლო სასტარტოში თამაშის დაწყება, მაგრამ ტრავმა მიიღო. ველოდები მის თამაშს, რადგან ის რაც ემპოლიში აჩვენა ბოლო 6 თვის განმავლობაში საკმაოდ შთამბეჭდავი იყო. სომხეთთან პირველ მატჩში გუნდს ოთარ კიტეიშვილი უკაპიტნებს. ბევრი დისკუსია გქონდა და ჩემთვის ეს საუკეთესო არჩევანია, რადგან ის კლუბშიც კაპიტანია, იცის რას ნიშნავს ეს როლი და როგორ უნდა მოიქცეს მოედანზე. ოთარ კიტეიშვილი ძალიან მნიშვნელოვანი ფეხბურთელია ჩვენთვის და ფეხბურთელები მას დიდ პატივს სცემენ. ხვიჩა კვარაცხელია უნიკალური მოთამაშეა, რომლის შეცვლა ძალიან რთულია. მისი არყოფნა მისცემს შესაძლებლობას სხვა ფეხბურთელებს, მაგალითად ჩაკვეტაძეს და დავითაშვილს, მეტი პასუხისმგებლობა გამოავლინონ და ინიციატივა საკუთარ თავზე აიღონ. ლაცაბიძე ნიჭიერი ახალგაზრდა ფეხბურთელია, ვფიქრობ, თუ შრომა გააგრძელა, ის ამ ნაკრების მომავალი იქნება. თუ სამომავლოდ მისი გამოყენება მსურს, უფრო ხშირად უნდა ვნახო საქმეში. ივნისში ეს არ მოხერხდება, რადგან ახალგაზრდულ ნაკრებს ევროპის ჩემპიონატი აქვს და სწორედ ამიტომ გამოვიძახი ახლა. ახალგაზრდული ნაკრების სამწვრთნელო შტაბთან კარგი კომუნიკაცია გვაქვს. რა თქმა უნდა, პრიორიტეტი ყოველთვის ეროვნული ნაკრებია, თუმცა ამ ზაფხულს ივნისში ახალგაზრდულ ნაკრებს ევროპის ჩემპიონატი ელოდება. ახალგაზრდა მოთამაშეებისთვის მნიშვნელოვანია ასეთი დონის ტურნირზე თამაში, რადგან იქ მიღებული გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეროვნული გუნდისთვის. ჩვენი საოცარი გულშემატკივრების და მოტივირებული ძლიერი ფეხბურთელების გარეშე ვერასდროს მივახცევდით იმას, რასაც მივახციეთ. ერთმანეთთან დაკავშირებულები ვართ. ძალიან ვაფასებ, რასაც ჩვენთვის აკეთებენ, როგორც საქართველოში, ისე გასვლით თამაშებზე. ნიშნავდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დინამო არენაზე დაბრუნება, როგორც კი იქნებოდა ეს სტადიონი მზად რომ ემას მისლა სანაკრებო
თამაშის ჩვენ დავბრუნდებოდით, მოგეხსენება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მარტის თამაშები და ჩვენი მიზანი არის რომ დავჭეთ ბელიგაში, იმიტომ რომ ჩვენი ნაკრების განვითარებისთვის ვფიქრობ, რომ ბევრად მნიშვნელოვანია ძლიერ მეტოქეებთან თამაში, რომ ნახოთ ამ მდგომარეობაში ვართ, სად ვართ, ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ თამაშებში წარმატების მიღწევა, რა თქმა უნდა ამაში დინამო სტადიონი ვფიქრობ რომ ძალიან დაგვეხმარება, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ რომ ზუსტად ის გულშემატკივარი, რომელიც სტადიონზე უფრო მეტი იქნება, ყოველთვის დიდი ძალა არის ჩვენთვის და ასევე ძალიან სასიხალო რომ საბერძნეთის გამარჯვების მერე პირველად ვითამაშებთ ისე დინამო არენაზე და ყველა ძალიან ველოდებით ამ თამაშს და ძალიან გვიხარია რომ ბრუნდებით დინამო არენაზე. ვილიმა ძალიან სწორად აღნიშნა რომ ეს კომუნიკაცია ეროვნულ და ახალგაზრდა ნაკრებს შორის ყოველთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოგეხსენება ძალიან გასწორდეს ჩვენ მასპინძლები ვიყავით ევროპის ჩემპიონატის მაშინ უბრალოდ დაემთხვა რომ ორივე შესარჩევი ჰქონდა რა და ევროპის ჩემპიონატი მოგეხსენებათ რომ 9 ფეხბურთელი ჩამოვიდა პირდაპირ შოტლანდიის მერე და უკვე 2 დღეში კი 1 დღეში ითამაშეს აქ თამაში, ეხლა უფრო მეტი საშუალება აქვს, იმიტომ რომ ზაფხულში მხოლოდ არის ამხანაგური თამაში, ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ წარმატებით გამოვიდეთ ევროპის ჩემპიონატზე და რა თქმა უნდა ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს კომუნიკაცია და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია წარმატებით თამაში ევროპის ჩემპიონატზე. მოკლედ, წარმატება ჩვენს ეროვნულ ნაკრებს 20-ში და 23-ში გასამართ შეხვედრებში, ასევე ახალგაზრდულ ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე, რა თქმა უნდა, გულშემატკივრობთ ამ და სხვა თემებზე უფრო ცლად შემდეგ რუბრიკებში ვისაუბრებთ. ხვალ შევეცდები საინტერესო სტუმრით შემოგიერთდეთ, ვინ იქნება ჩვენი სტუმარი, ამას ოდნავ მოგვიანებით გეტყვით, მაგრამ ევროპის ჩემპიონი რო იქნება, მაშინ დარწმუნებული ვარ. მოკლედ, ხვალ ამდენი მშვიდობებით, ხვალ 10-15 წუთზე შემოგიერთდებით ქართული სპორტის სიახლეებით და არა მარტო ქართული სპორტის სიახლეებით, ახლა კი თქვენთან ერთად გავაგრძელებთ გაცემის ცქერას, მარიას და სალომეს დაუბრუნდები. როგორი დამაინტრიგებელი ამბავი იყო და შენ ის ამბავი თუ იცი რომ მანჩესტერ იუნაიტედი სოფლის ჩემი საყვარელი გუნდია ბავშვობიდან მანჩესტერს გულშემატკივრობდა დიდ სტადიონს აშენებს 100,000 მაყურებელზე გათვლის. ყველაფერი ვიტყვი, იმიტომ რომ ვებ სიახლეებში სწორედ ამაზე უნდა მოგიყვეთ, ასე რომ დაარჩი ჩვენთან. მეთქი უბრალოდ კითხე. ბოდიში რომ დაგასპოილერეთ. კი ბატონო, ხვალამდე. ხვალამდე. მოკლედ, უკვე დავაანონსეთ, რომ ეთერში ვებ სიახლეების დროა, ჩაუჭექით. ახალი კვლევის თანახმად პლანეტის მიკროპლასმასის დაბინძურებამ შესაძლოა კაცობრიობა შიმშილის წინაშე დააყენოს, რადგან აღმოჩნდა, რომ არსებული პირობები მცენარეების ფოტოსინთეზის უნარს აფერხებს. უფრო ზუსტად, მსოფლიოში ხორბლის, ბრინჯისა და სიმინდის ძირითადი მოსავლის 4%-დან 14%-მდე ნიადაგში გავრცელებული მიკროპლასმასის გამო იკარგება. მიკროპლასმასა ნაგავსაყრელებიდან ნიადაგში აღწევს და მცენარეებს მზის სხივების მოხმარებაში ხელს უშლის. ეს ნაწილაკები კი უკვე ყველგანაა, იქნება ეს ევერესტის მწვერვალი თუ ღრმა ოკეანეები. აღსანიშნავია, რომ 2022 წელს 700 მილიონი ადამიანი დადგა შიმშილობის პრობლემის წინაშე. მკვლევარების შეფასება კი მიკროპლასმასას დაბინძურებამ შემდგომ 2 ათწლეულში ეს ციფრი კიდევ 400 მილიონით შეიძლება გაზარდოს. კაცობრიობა ცდილობს საკვების წარმოების ზრდას, რათა მზარდი პოპულაცია გამოკვებოს, თუმცა მათი ძალისხმევას პლასმასის დაბინძურება შეუშლის ხელს. შედეგები გლობალური მარაგების დაცვის გადაუდებლობაზე მიგვანიშნებს, აცხადებს ხუან ჟონგი, პროფესორი. აღნიშნული კვლევა 157 ნაშრომს აერთიანებს, რომლებიც მცენარეებზე მიკროპლასმასას გავლენას შეისწავლიდა. შედეგად კი გვეუბნებიან, რომ ხმელეთზე არსებულ მცენარეებში ფოტოსინთეზის პროცესს 12%-ით ამცირებს. ზღვის მცენარეების შემთხვევაში კი ეს მაჩვენებელი 7%-ია. მოსავლის დანაკარგის კუთხით აზიაში ყველაზე სავალალო მდგომარეობაა. 4-დან 177 მილიონ ტონამდე იკარგება ყოველწლიურად, რაც გლობალური დანაკარგების თითქმის ნახევარია. რაც შეეხება ევროპას, აქაც ცუდი მდგომარეობაა ხორბლის მოსავლის კუთხით, ხოლო ამერიკაში კი სიმინდის. ოკეანეებში, რომლებშიც მიკროპლასმასა გვხვდება, თევზებისა და სხვა ზღვის პროდუქტების დანაკარგს ყოველწლიურად 1 მილიონი ტონიდან 24 მილიონ ტონამდე აფასებენ, რაც მთლიანი ციკლის 7% შეადგენს და საკმარისი პროცენტია ათობით მილიონი ადამიანის გამოსაკვებად. აღსანიშნავია, რომ მიკროპლასმასა უკვე ადამიანების სისხლსა და ტვინში აღმოაჩინეს, რაც ფოტოსინთეზის პროცესის შეფერხებასთან ერთად დამატებით მიზეზს გვაძლევს პლასმასის დაბინძურების წინააღმდეგ საბრძოლველად.
ზოგიერთი გამოსავალს არსებული ნარჩენების გადამუშავებაში ხედავს, ზოგიც კი სრულად ახალი მასალის შექმნაში. ამ უკანასკნელზე უკვე მუშაობენ მეცნიერები. მათ პოლიმერებს ჰექსამეტაფოსფატი შეურიეს, რომელიც ჩვეულებრივ საკვებ დანამატად გამოიყენება. თუ პრაქტიკაში გამოვიყენებთ, ვნახავთ, რომ საზიანო მიკროპლასმასა ოკეანეებს ვეღარ დააზიანებს და შესაბამისად ვერც კვების ჯაჭვში შექმნის შეფერხებასთან, ახლად შემუშავებული პლასმასა ნიადაგში 10 დღეში იშლება და სასუქის ფუნქციასაც ითვისებს. მეტიც, ახალი ტექნოლოგიით შექმნილი პლასმასა უფრო გამძლე და მოქნილია. ის 120 გრადუსამდე ტემპერატურას უმკლავდება და გარემოსთვისაც უსაფრთხოა. იქნება ეს წყლის ბოთლები, საჭმლის კონტეინერები თუ სხვა. ეს ინოვაციური პლასმასა მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია პლასმასად დაბინძურებისგან გასამკლავებლად. მართალია, სანამ მოხმარებას დავიწყებთ, ჯერ კიდევ მრავალი კვლევა უნდა ჩატარდეს, მაგრამ მიღებული შედეგი უკვე დამაიმედებელია, ალბათ ყველანი დამეთანხმებით. იმედია, მსოფლიო დაიწყებს ჩვენზე ზრუნვას და ზედაეშედულნები, რომლებსაც არ უნდათ, რომ კაცობრიობა განადგურდეს, აი ამ უსარგებლო პლასმასას სასარგებლო პლასმასით ჩაანაცვლებენ. მეორე ამბავი. მანჩესტერ იუნაიტედი მსოფლიოში ყველაზე დიდი სტადიონის აშენებას გეგმავს. ახალი ეპოქის დაწყებას მანჩესტერ იუნაიტედი 100,000-იანი ადგილიანი სტადიონის აშენებით აპირებს. პროექტით, რომელიც მხოლოდ ოლდ ტრაფორდს კი არ ჩაანაცვლებს, არამედ სრულიად გარდაქმნის კლუბის მომავალს. ეს მსოფლიოში ყველაზე დიდი საფეხბურთო სტადიონი იქნება. ამასთან ფიქრობენ, რომ ეს სივრცე გაერთიანებულ სამეფოში ყველაზე დიდი არენა იქნება, რომელიც ვემბლეის 90,000-იან კაცსაც გადააჭარბებს. ასე კი, მანჩესტერის ამბიციაც ნათელი ხდება. ჩვენი როგორც კლუბის გრძელვადიანი მიზანია გვყავდეს მსოფლიოში საუკეთესო საფეხბურთო გუნდი, რომელიც მსოფლიოში საუკეთესო სტადიონზე თამაშობს, ამბობს ომარ ბერადა, კლუბის აღმასრულებელი დირექტორი. ეს ინოვაციური ნაგებობა მდგრად ელემენტებსაც მოიცავს, იქნება ეს მზის ენერგიის მიღება თუ წვიმის წყლის შეგროვება. ასევე სტადიონს ექნება საჯარო სივრცე, რომელიც სპორტის, გართობისა და ტურიზმის ჰაბად უნდა აქციონ. ვარაუდობენ, რომ გაერთიანებული სამეფოს ეკონომიკას მსოფლიოში ყველაზე დიდი საფეხბურთო სტადიონად წოდებული ნაგებობა $9 მილიარდზე მეც მოუტანს. 92,000 სამუშაო ადგილს შექმნის და ყოველწლიურად 2 მილიონამდე ვიზიტორსაც მოიზიდავს. პროექტის დასრულებას კი სულ 5 წელი დასჭირდება. აღსანიშნავია, რომ მანჩესტერ იუნაიტედის გუნდი თავის სტადიონზე ოლდ ტრაფორდზე 1910 წლიდან თამაშობს, თუმცა უკვე ახალი პერიოდი დგება. ძალიან კარგი იმედია, მოგვეცე მოუდეს მე საშუალება, რომ ამ სტადიონზე მოვხვდეთ და 100,000 კაცის გუგუნი გავიგონოთ. და ბოლო თვეების განმავლობაში აქტიურად განიხილებოდა, გამოჩნდებოდა თუ არა ლეგენდარული კანადელი მომღერალი სელინ დიონი წლევანდელ ევროვიზიაზე, რომელსაც შვეიცარია უმასპინძლებს. დიონმა შვეიცარიას 1988 წლის ევროვიზიაზე მოუტანა გამარჯვება. ამის შემდეგ კი ქვეყანას კონკურსის მოსაგებად კიდევ 36 წელი დასჭირდა. და აი ახალგაზრდა სელინ დიონი, რომელმაც 1988 წელს მიიღო მონაწილეობა, მე მაშინ სულ რაღაც 2 წლის ვიყავი. თუმცა დიდი მოლოდინისა და ევროვიზიის ორგანიზატორების მცდელობის მიუხედავად, სელინ დიონს 2025 წლის ევროფესტივალზე დიდი ალბათობით ვერ ვიხილავთ. შვეიცარიული გაზეთის ლემანტის ცნობით, პოპულარსკლავმა მოწვევაზე უარი ჯანმრთელობის პრობლემების გამო თქვა. იგივე წყარო იტყობინება, რომ წლევანდელ კონკურსს სამაგიეროდ ორგანიზატორები იტალიელ როკ ჯგუფის მანესკინის სოლისტთან დამიანო დავითთან აწარმოებენ მოლაპარაკებებს. 2021 წლის ევროვიზიაზე გამარჯვების შემდეგ მანესკინმა მსოფლიო დაიპყრო, არა მარტო მსოფლიო, გოგონების გულიც კი დაიპყრო. დევიდმა კი შარშან სოლო კარიერაც დაიწყო. თავად მუსიკოსმა ცოტა ხნის წინ ევროვიზიაზე სტუმრის სტატუსით დაბრუნების სურვილი გამოთქვა. რიგით 69 ევროვიზიის სიმღერის კონკურსი შვეიცარიის ქალაქ ბაზელში გაიმართება, ჩატარდება. კონკურსის ნახევარფინალური ტურები 13 და 15 მაისს, ფინალი კი 17 მაისს გაიმართება. ევროპის ყველაზე მასშტაბურ მუსიკალურ ფესტივალზე წელს 37 ქვეყანა მიიღებს მონაწილეობას, მათ შორის ცხადია საქართველოც. ევროვიზია 2025-ზე საქართველოს სახელით წელს მონაწილეობას 22 წლის მომღერალი მარიამ შენგელია მიიღებს. საქართველო მეორე ნახევარფინალში 15 მაისს წარდგება. აბა ვიხილოთ მარიამი.
რომელიც სულ რაღაც 22 წლის გახლავთ. ის წარდგება სიმღერით Freedom და იმედია ეს სიმღერა გამარჯვებას მოგვიტანს. რომ ტექსტი ქართულად არის, გეტყვით რომ სიმღერა დაწერა ქეთი გაბისანიანმა, ხოლო ტექსტი ბუკა კარტოზიას ეკუთვნის. ძალიან კარგია ეს ქართული მოტივები და აბა წარმატებები ჩვენ 15 მაისს ყველანი ვერთიანდებით. საინტერესო ვებსიახლეები იყო მარია, ველოდებით, როგორც სპორტის მოყვარულები, ასევე ხელოვნების მოყვარულები, მომდევნო კვირას, მომდევნო დღეებს და გაზაფხული იქნება საკმაოდ საინტერესო და ზაფხული კიდევ უფრო, თუმცა ეს დღეები, რომელიც გასული რაღაც მოვლენებით შევიდა ისტორიაში, ძალიან რთული იყო, ჩემთვის ემოციურად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი რაღაც კატასტროფას შეეწირა, ავარია, ავტოსაგზაო შემთხვევები მოხდა და ხატია ყოველთვის გვაფრთხილებს ჩვენი ასტროლოგი აი რთული პერიოდების წინ, თუმცა მაინც ვერ ვიცავთ ისე სათანადოდ თავს და ვერ ვუფრთხილდებით და ესეთი ავტოსაგზაო შემთხვევები ხშირად ამ დაბნელებების კორიდორის დროს ხდება. როგორ გათვითცნობიერებულ ხარ, სალო? საინტერესოა რა გველოდება მომდევნო დღეებში ასტროლოგიური პროგნოზით ჩვენი საიმედო ასტროლოგი ხატია ბედოშვილი შემოგვიერთდება დედაქალაქიდან. ხატია დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა ყოველთვის ისე უღალატოთ რომ ხარ ჩვენთან ერთად და მოდი გაგვეცი პასუხი მართლაც ესეთი რთული პერიოდია თუ რა არის იმის პასუხი, რას ახლა ხდება, ძალიან ბევრი ნეგატიური ამბავია ჩვენს ირგვლივ. მოგესალმებით დილამშვიდობისა, მე ხარია თქვენი დანახავი, ვესალმებით ჩვენს მაყურებელს. კი, ნამდვილად პერიოდი ზოგადად 2025 წლის პირველი ნახევარი არის საკმაოდ რთული, როგორც თავიდანვე ჩვენ ვამბობდით, ანუ მეორე ნახევრიდან შედარებით სიმშვიდე დაისადგურებს სამყაროში, მაგრამ აი ეს კვირა ახლა რაც შეეხება საკმაოდ ეს ვთქვათ ხიფათიანი კვირა არის, აქ ხდება იმ ენერგიების აკუმულირება, რომელი ენერგიები ჩვენ მაგალითად ვიკავებდით თავს ან ვითმენდით რაღაცას. აქედან გამომდინარე, როცა რთული პერიოდი დგება ხოლმე, მე რა უკვე გვიანია, ანუ რთულ პერიოდამდე არ უნდა დავაგროვოთ ეს ნეგატივი, აგრესია, სხვადასხვა ეს გადაყლაპული უთქმელი წყენებით, მე რა უკვე დამახინჯებული სახით ავლენს თავს და სხვადასხვა ენერგეტიკულ აფეთქებებს ადამიანის ცხოვრებაში იწვევს. ხო, ნუ ვის რა მხრივ აქვს, ანუ სუსტი წერტილი იმ მხრივ მოდის ეს სირთულეები, ანუ ვისაც თქვათ ტრავმული მოცემულობა აქვს, ხო, მის შემთხვევაში ამ ტრავმზე ხდება გავლენა. ეხლა რაც შეეხება ამ კვირას, კვირა არის ასევე უმნიშვნელოვანესი და კი ბატონო, უსაფრთხოების ნორმების განსაკუთრებული დაცვა ისევ რეკომენდირებულია. განსაკუთრებით 22 21 და 23 მარტს ეს დღეები არის ეს თქვათ ერთგვარი დაპროგრამების დღეები და შეიძლება ბევრ ადამიანს მოუნდეს იმპულსურად, რადიკალურად თავისი ცხოვრების შეცვლა, ან გადაწყვეტილებების მიღება, ისეთი გადაწყვეტილებების, რომლებიც დიდი ხანია უნდოდა, ითმენდა, მაგრამ ვერ დგავდა ნაბიჯს. აქედან გამომდინარე, აქ შეიძლება მოხდეს ენერგიის უკონტროლო აფეთქება, მაგალითად ამ კვირაში, ჩვენ გვაქვს რეტროგრადულობები, ახლა ეს უკვე იმდენად დაბნელებების თონი აღარ არის, რამდენად ვერძის ზოდიაქოში არსებული რეტროგრადული ვენერასი და მერკურის, აქედან გამომდინარე, ეს რა თქმა უნდა იძლევა სერიოზულ ესე ვთქვათ სახიფათო სიტუაციებს, ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ შევცვალოთ ამ კვირაში ჩვენი ცხოვრების რაღაცა სხვადასხვა სფეროები, ან მივიღოთ რადიკალური გადაწყვეტილებები, შევცვალოთ ეს ვთქვათ რადიკალურად ჩვენი ცხოვრება, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ არ ავფეთქდეთ ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ გააზრებულად, დაფიქრებულად, რამდენადაც ამის საშუალებას ეს ენერგია მოგცემს, რომელიც არის. კარგი კვირა არის დაუსრულებელი საქმეების დასასრულებლად და ბევრ ადამიანს შეიძლება ჰქონდეს აი ეს ენერგიის ამოფრქვევის მომენტი. ანუ რასაც დიდი ხანი ითმენდა, ამ კვირაში შეიძლება აი ამან ეს ვთქვათ ამოფეთქოს, თითოეულ
თითოეული ადამიანის ცხოვრებაში რა თქმა უნდა ინდივიდუალურად სხვადასხვა სფეროში მოხდება ეს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის რომ აქ ხიზლად ვიყოთ და ჩვენ თავი დაკონტროლოთ, ვიაროთ წინ, დავასრულოთ ის საქმეები, რაც გვინდა რომ დავასრულოთ, თუმცა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება სიჩქარე, იმპულსურობა და ჩხუბი. ეს არის მნიშვნელოვანი. ეხლა რაც შეეხება კვირა ჩვენ 23 მარტს გვექნება მზევენერას შიდა შეერთება რეტროგრადულობაში. აქედან რაც ნიშნავს იმას, რომ თითოეულ ადამიანს გაუჩნდება რაღაცა შინაგანი პროტესტები, რომ მე ვერ ვიღებ, აი რაღაც მე ვერ ვიღებ იმას, რასაც გავცემ, ხო? ანუ პიროვნული პროტესტები, ანუ ცოტა ეგოიზმად შეიძლება რომ იმძლავროს. აქედან გამომდინარე, მოკლედ ეს ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, გავლენას იქონიებს პირველ რიგში პარტნიორულ ურთიერთობებში, გადალაგდება ჩვენი ღირებულებათა სისტემა, ადრე რაც მისაღები იყო, შეიძლება ეხლა აღარ იყოს უკვე ჩვენთვის მისაღები და ამოტივტივდება ბოლო წელიწად ნახევარში, ესე ვთქვათ, დათესილი, კარგი და ცუდი ენერგიებიც. აქვე მინდა აღვნიშნო აუცილებლად რომ ეს პერიოდი, რა პერიოდსაც ჩვენ ახლა გავდივართ, მეგობრებო, ბოლო წელიწად ნახევრის მანძილზე, მოკლედ დაგროვილი ენერგიების, ესე ვთქვათ, ანუ ამოფრქვევის პერიოდი არის და რა თქმა უნდა საფრთხილო არის. თუმცა კარგი რაც ახლავს ამ პერიოდს არის ის, რომ ისევ ყველა ადამიანს მიეცემა შანსი, რომ გამოავლინოს საკუთარი თავი და საკუთარ თავს გამოავლენს ყველა. ანუ თუ ვიღაცა ნეგატიურია ნეგატიურ კონტექსტში, თუ ვიღაცა ჰარმონიულია ჰარმონიულ კონტექსტში, ამიტომ გმართებს დაკვირვება მეგობრებო. ხოლო რაც შეეხება ზოდიაქოს ნიშნებს, გადავალ ტრადიციულად და დავიწყებ ვერძით. ვერძების შემთხვევაში განსაკუთრებით ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი კვირა არის. იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება იგრძნონ ენერგეტიკული გამამფიტულობა, ანუ რეალურად არ გქონდეთ რაღაცა რესურსი, რომ რაღაცა რადიკალურად შეცვალონ თავიანთ ცხოვრებაში ამ კვირაში, ან იმედი არ გქონდეთ, მაგრამ ამისი მოთხოვნილება გქონდეთ და რამაც შეიძლება გამოიწვიოს ეს შინაგანი აგრესია, პროტესტი, განსაკუთრებით პარტნიორულ ურთიერთობებში და ამავდროულად შეიძლება გქონდეთ განცდა, რომ რაღაცა ცხოვრებაში ვერ მიაღწიეს, ანუ წარმატებას ვთქვათ. ეს განცდა არის ერთგვარ მოტივატორი ვერძებისთვის ამ კვირაში, რომ გონება დაძაბონ და საკუთარ თავზე კონცენტრირდნენ, საკუთარ თავზე ორიენტირდნენ და დაინახონ რეალურად თავიანთი შესაძლებლობები, რომლებიც მათ აქვთ და არ ეძებონ ეს სხვა ადამიანებში. ეს არის მნიშვნელოვანი, ხოლო ფინანსებს რაც შეეხება, ფინანსური თვალსაზრისით ვერძებიც არ არის ნეგატიური პერიოდი, აქ უფრო ფსიქოლოგიური, ეგზისტენციალური ფონი არის, რაც ეს ვთქვათ, რასაც იწვევს აი ეს მიმდინარე პერიოდი ზუსტად ვერძის ზოდიაქოში. რაც შეეხება ეხლა ყურუებს, ყურუების შემთხვევაში აქაც ენერგეტიკულად შეიძლება იყოს სისუსტე, გამოფიტულობა და მეგობრებთან ურთიერთობაში, აი აქ ყურუების შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ ყურები ძალიან უწყინარი ნიშანი არის და რეალურად არ უყვარს კონფლიქტები, არც დიდად მომთხოვნი არ არის, შეიძლება ანუ ყურუებსაც ამოუხეთქოთ რაღაცა წყენები მეგობრებთან დაკავშირებით, ასევე ის დაფარული, ესე ვთქვათ, გადაყლაპული წყენები პარტნიორულ ურთიერთობებში, რაც აქამდე გქონდათ, ამიტომ კარგი კვირა არის ყურუებისთვის განსაკუთრებით დისკუსიისთვის, ну ყველა ზოდიაქოსთვის, ვერძებისთვისაც, მაგრამ ყურუებისთვის განსაკუთრებით დისკუსია, პარტნიორთან კომუნიკაცია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ თუ ამას არ გააკეთებენ და არ იტყვენ და ისე გულში ჩაიკლავენ რაღაცას, ამ შემთხვევაში მე უფრო დაამძიმებენ თავიანთ შინაგან მდგომარეობას. ხო, ანუ ეს პერიოდი ორნაირად შეგვიძლია გამოვიყენოთ, ანუ უარესად დამძიმდება, ამ პირიქით სასიკეთოდ შევცვალოთ რაღაცები და გავბედოთ, ესე ვთქვათ, ხმის ამოღება. ფინანსური თვალსაზრისით ყურუებისთვის ჰარმონიული პერიოდი არის, შეიძლება ძველი ფინანსები დაბრუნდეს, რაც მაგალითად არ ვიცი, აქამდე გქონდათ იმედი, ვერ გამოიმუშავეს, აი ეს შესაძლებლობები ყურუებთან დაბრუნდება და კარგი იქნება თუ გამოიყენებენ მაქსიმალურად და არ შეეშინდებათ ნაბიჯის წინ გადადგმის, თუმცა ახალი საქმეების დაწყება ამ პერიოდში არ არის რეკომენდირებული. უბრალოდ ანუ რაღაცა იდეის დონეზე შეიძლება რომ განეხილონ ეს შესაძლებლობები. გადავიდეთ ტყუპებზე. ტყუპებთან საქმეც მიდის სერიოზული ეს თქვა ღირებულებათა სისტემის გადაფასება. ღირებულებათა სისტემა გადაფასდება როგორც მეგობრებთან ურთიერთობების კონტექსტში, ამავდროულად კარიერული თვალსაზრისით, ზოგადად ხალხის აზრთან დაკავშირებით ტყუპები შეიცვლიან აზრს და აქამდე თუ ითვალისწინებდნენ მაგალითად ბევრი ადამიანის აზრს ამ კვირაში შეიძლება რომ რადიკალურად შეცვალონ თავიანთი დამოკიდებულებები და ღირებულებები და ზუსტად ამას ემსახურება. ამიტომ თუ თვითონვე შეცვლიან და გადააფასებენ როგორც საკუთარ სურვილებს, ანუ რეალურად იღებენ თუ არა იმას, რასაც
ისინი ეს ვთქვათ საჭიროება ხო როგორც შინაგანი საზრდო ან სხვა ადამიანებისგან აი ეს იქნება ანუ ერთგვარი სელექცია ტყუპების შემთხვევაში მეგობრულ ურთიერთობებში ამიტომ ტყუპებსაც ვურჩევდი რომ მაქსიმალურად მშვიდად წყნარად ანუ უკონფლიქტოდ გადაიყვანონ თავიანთი ცხოვრება რაღაცა ახალ ეტაპზე ეს არის მნიშვნელოვანი ფინანსებს რაც შეეხება ანუ ფინანსურ თვალსაზრისითაც ტყუპებისთვის ჰარმონიული პერიოდი არის არ არის ნამდვილად ნეგატიური პერიოდი თუმცა უფრო ანუ პიროვნული კრიზისი არის და შეიძლება ესე გონოთ რომ ფინანსების გამო აქვს მაგრამ რეალურად ესე არ არის ანუ უფრო ადამიანური ურთიერთობების პრობლემაა გადავიდეთ კირჩხიბებზე კირჩხიბების შემთხვევაში აქაც არ არის ნამდვილად ჰარმონიული ისე ვთქვათ მაინც და მაინც კვირა განსაკუთრებით იმ კირჩხიბებისთვის ვინც არიან ივნისის თვეში დაბადებულები საკმაოდ ისე ვთქვათ დაძაბულობა არის განსაკუთრებით პარტნიორულ ურთიერთობებში ოჯახურ ურთიერთობებში კარიერულად და შესაძლოა რომ რაღაცნაირად კირჩხიბები ემოციური ზოდიაქოს ნიშანია და მოიცვენ პანიკამ ხო რომ აი რაღაცა ისე ვთქვათ ანუ ვერ გამოსდით აქედან გამომდინარე მე კირჩხიბებსაც ვურჩევდი რომ მაქსიმალურად უფრო ორიენტირდნენ თავიანთ ეს ვთქვათ პროფესიონალიზმზე ის კარიერული სიტუაციები რომლებიც მაგალითად აქამდე გაუშვეს ხელიდან დაბრუნდება კირჩხიბებთანაც და აუცილებელი არის რომ ამჯერად იგივე შეცდომები აღარ დაუშვან და რადიკალურად შეცვალონ ცხოვრება ან თუ რაღაც ან ვიღაც არ მოგწონს შეგიძლიათ რომ კირჩხიბებს ეს ვთქვათ პრობლემა გადაიჭრათ მარტივად თქვენი არჩევანით ფინანსურად ჰარმონიული კვირა არის კირჩხიბებისთვის თუმცა აქაც ფინანსური განგაშები შეიძლება რომ გქონდეთ გადავიდეთ ლომებზე ლომებს ვურჩევდი რომ მაქსიმალურად აქაც პარტნიორულ ურთიერთობებში ივლისში დაბადებულ ლომებზე აქ უფრო საუბარი რომ გადაიყვანონ აქაც ახალ ეტაპზე სხვათა შორის აჩვენებს ეს ვთქვათ პატარ-პატარა მოგზაურობებს რომელიც შეიძლება იყოს გაუთვალისწინებელი ლომების შემთხვევაში ჯანმრთელობას უნდა მიაქციონ ყურადღება და არ ვურჩევ მაგალითად კონფლიქტში შეცვლას ნათესავებთან დედმამიშვილებთან ცოტა დაძაბული კვირა არის ამ მხრივ ფინანსურად დაძაბული კვირა არის ლომებისთვის ასე თუ ისე აქედან გამომდინარე ფინანსური თვალსაზრისითაც ვურჩევდი რომ ცოტა ხანი დააპაუზონ, გადააფასონ თავიანთი ღირებულებათა სისტემა, ანუ რა უნდათ როგორ უნდა და მერე უკვე როცა გადააფასებენ უკვე სამყაროც ესე ვთქვათ მისცემს შესაბამისად, მაგრამ ახლა უფრო გააზრების პერიოდია, ვიდრე ახალი რაღაც წამოწყების. გადავიდეთ ქალწულებზე, ქალწულებთან აქაც მაქსიმალურად ანუ ფინანსური თვალსაზრისით შეიძლება იყოს რაღაცა პრობლემები, ექსტრემალურ სიტუაციაში შეიძლება რომ აღმოჩნდნენ, დაიცვენა მაქსიმალურად უსაფრთხოების ნორმები ქალწულებმა, ფსიქოლოგიური თვალსაზრისით სუსტი არის ქალწულების ფსიქიკა მიმდინარე კვირაში და აქაც ითხოვს რაღაცა ახალი ეს ვთქვათ ღირებულებების დანერგვას, ხო? განსაკუთრებით პარტნიორულ ურთიერთობებში შეეხება ეს და განსაკუთრებით შეეხება ფინანსებს. ამიტომ უნდა შეცვალონ რაღაცეები. გადავიდეთ სასწორებზე. სასწორებისთვის აქაც პარტნიორულ ურთიერთობებში არის გამოწვევა, ამიტომ აქაც სამყარო ეუბნება სასწორებს, რომ გამოხატეს შენ თავი და ნუ ერგების სხვებს. აქედან გამომდინარე, საკუთარი პიროვნული პრინციპების წამოწევა მოუწევთ სასწორებს წინა ხაზზე და ამას თუ გააკეთებენ, მაგალითად ძალიან ეს ვთქვათ მოგებულები დარჩებიან სამყაროსგან. იქიდან გამომდინარე, რომ კარგი პერიოდი აქვს ამ მხრივ. რაც შეეხება მორიელებს, ანუ მორიელებისთვის სამსახურეობრივად ჯანმრთელობის მხრივ არის ცოტათი კრიზისული პერიოდი, შეიძლება იყოს სამსახურეობრივი ცვლილებების სურვილი რადიკალურად. აქედან გამომდინარე, ვურჩევდი, რომ ნუიჩქარებენ მორიელები, უფრო დაზოგონ ენერგიები და მიაქციონ ყურადღება ჯანმრთელობას, ნუ გამოიფიტებიან ფინანსურად, ცოტა დაძაბულობა არის აქაც მორიელებთან. რაც შეიძლება გახდეს კონფლიქტის მიზეზი, ხოლო რაც შეეხება მშვილდოსნებთანაც არის აქ ოჯახური ღირებულებების შეცვლის ტენდენციები ამ კვირაში, ამიტომ მაქსიმალურად ვურჩევდი რომ ყურადღება მიაქციონ, ანუ ეს ვთქვათ ოჯახს და ოჯახურ ღირებულებებს. ფინანსურად ჰარმონიული კვირა არის. თხის ხებს რაც შეეხება, აქაც ნათესავებთან ურთიერთობები შეიძლება დაიძაბოს, ანუ ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეს დედმამიშვილებთან ნათესავებთან ურთიერთობები და ამ შემთხვევაში ჰარმონიული კვირა იქნება, თუ ამას დაუთმობენ დროს, ფინანსურად ჰარმონიული კვირა. ხოლო რაც შეეხება მერწყულებთან აქ ვურჩევდი მაქსიმალურად რომ ყურადღება მიაქციონ ჯანმრთელობას, აქაც თავიანთ ღირებულებათა სისტემას, პარტნიორულ ურთიერთობებს და შვილებთან ურთიერთობებს, ეს უფრო არის აქცენტირებული ვიდრე ფინანსები მერწყულებთან, ამას აიძულებს სამყარო.
ხოლო თუ ამას მოკლედ გაართმევენ თავს, ამ შემთხვევაში სასიკეთო უკურიაქციას მიიღებენ. თევზებს რაც შეეხება, თევზებმა დაზოგონ ენერგიები აქაც, ჯანმრთელობას უნდა მიაქციონ ყურადღება, ასევე ფინანსებს, ფინანსურად გაუთვალისწინებელი ხარჯები შეიძლება რომ იყოს და რაც შეიძლება გახდეს თევზების დარდის მიზეზი. აქედან გამომდინარე, ვურჩევდი რომ ფინანსები დაზოგონ და მიაქციონ ყურადღება ჯანმრთელობას, საკუთარ შინაგან სულიერ მდგომარეობას. ძალიან დიდი მადლობა ხატია, უღრმესი მადლობა ამ მომწურავ ინფორმაციისთვის. ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ. გემშვიდობებით მომდევნო ორშაბათამდე ჩვენს გვერდზე შეგიძლიათ იხილოთ ხატიას ასტროლოგიური პროგნოზი. ახლა კი საქართველოში 10 საათი შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ახალი ამბების დროა ჩვენს ეთერში. სოფო ხელაძე შემოგვიერთდება, სოფო დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ახალ ამბებს მოგიყვებით 10 საათზე. ანტინარკოტიკული რეფორმის ფარგლებში შემუშავებულ ცვლილებებს დღეს საპარლამენტო კომიტეტებში განიხილავენ. მსჯელობა 1 საათში ჯანდაცვისა და იურიდიულ საკითხთა კომიტეტების ხდომაზე გაიმართება. ცვლილების მიხედვით მკაცრი მიდგომებია ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციისთვის. მცირე ოდენობის ნარკოტიკის გაყიდვის შემთხვევაში სასჯელი 12-დან 20-მდეან უვადო პატიმრობა იქნება. ახალი ანტინარკოტიკული რეფორმის მიხედვით დამატებითი შეზღუდვები დაუწესდებათ მომხმარებლებსაც. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ცვლილება შედეგს ვერ მოიტანს, რადგან რეფორმა მხოლოდ კანონის გამკაცრება არ უნდა იყოს. საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები ანტინარკოტიკულ საკანონმდებლო ცვლილებების მნიშვნელობაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ იმ ფონზე, როდესაც ახალგაზრდები მასიურად ეწირებიან ნარკოტიკების მოხმარებას, აუცილებელია ნარკოდანაშაულის სხვადასხვა მიმართულებების კანონის დონეზე გამკაცრება. სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთის ფაქტზე მიხელ სააკაშვილის საქმეზე სასამართლო განაჩენს 11 საათზე გამოაცხადებს. გადაწყვეტილება მოსამართლე მიხელ ჯინჯოლიამ უნდა მიიღოს. ბოლო სასამართლო პროცესზე მიხელ სააკაშვილმა კლინიკა ვივამედიდან დისტანციურად ჩართვაზე უარი თქვა და საბოლოო სიტყვის უფლებით არ ისარგებლა. ის ჯანმრთელობის მდგომარეობის მიზეზით ბოლო სასამართლო პროცესის გადადებას ითხოვდა. შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთის საქმეზე გამოძიება 2021 წლის 1 ოქტომბერს დაიწყო. ამ საქმეზე კიდევ 4 ადამიანია ბრალდებული. ისინი გირაუს სანაცვლოდ არიან გათავისუფლებულები. მიხეილ ყაბელაშვილმა ირაკლი კობახიძისა და შალვა პაპუაშვილის ერთობლივი წარდგინების საფუძველზე მორაგბეთა ეროვნული ნაკრების წევრები, მწვრთნელები, პერსონალი და რაგბის მოკავშირის ხელმძღვანელი პირები ღირსების ორდერებითა და ღირსების მედლებით დააჯილდოვა. საქართველოს სახელმწიფო ჯილდოები სპორტსმენებს განსაკუთრებული სპორტული მიღწევებისთვის გადაიცათ. საქართველოს პრეზიდენტმა მორაგბეებს მიულოცა რაგბი ევროპის ჩემპიონატის ზედიზედ მერვედ მოგება. თქვენ ახართ მაგალითი ყველა მოზარდის, ყველა მოქალაქის თქვენი შეუპოვრობით, თქვენი ძალისხმევით, მიზანდასახულობით, რომ მოღვაწეობთ და მაგალითს აჩვენებთ ჩვენს მომავალ თაობას. აღსანიშნავი თემაა, რომ ჩვენი საამაყო ერისკაცის ბიძინა ივანიშვილის განსაკუთრებული წვლილი და დახმარება რაგბის კავშირისთვის მან უპრეცედენტო ხელმოქმედება განახორციელა რაგბის მიმართულებით. დარწმუნებული ვარ, რომ მოახლოეს წლებში ქართული რაგბი კიდევ ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწევს. სიმბოლოდება ძალიან მნიშვნელოვანი მსოფლიო ჩემპიონატი 2020 წელს გაიმართება და იქ ჭირდება ასეთივე გარდამტეხი წარმატება. ეს იქნება რა თქმა უნდა ჯგუფიდან გასვლა, შემდეგ ეტაპზე წარმატება და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწევ მომდევნო წლებში. უკრაინის პრეზიდენტმა გენერალ-მაიორი ანდრეი ჰნატოვი უკრაინის გენერალური შტაბის უფროსად დაანიშნა. ამ გადაწყვეტილებით კიევი არმიის რეფორმის დაჩქარებას ცდილობს. საღამოს ვიდეო მიმართვისას ზელენსკიმ ჰნატოვს უკრაინის ჯარების საბრძოლო მზადყოფნის გაძლიერება დაავალა. მისი ამოცანაა მაქსიმალურად გაზარდოს ჩვენი ბრიგადების საბრძოლო გამოცდილება, როგორც თავდაცვითი, ისე შეტევითი ოპერაციის დაგეგმვაში. ასევე კორპუსის სისტემის აქტიური განვითარება განაცხადა მან. ამ წლის დასაწყისში უკრაინელმა სამხედრო ოფიციალურმა პირებმა განაცხადეს, რომ ქვეყანა ბრიგადაზე დაფუძნებული სისტემიდან უფრო დიდი დანაყოფების კორპუსის სისტემაზე გადაინაცვლებს, რომლის მიზანია გააუმჯობესოს კოორდინაცია მის ძალებს შორის, რომლებიც განაწილებულია 1000 კილომეტრზე მეტი ფრონტის ხაზზე და დააჩქაროს გადაწყვეტილების მიღება.
დონალდ ტრამპმა თქვა, რომ სამშაბათს აპირებს ესაუბროს რუსეთის პრეზიდენტს და უკრაინაში ომის დასრულება განიხილოს. მე დაველაპარაკები პრეზიდენტ პუტინს სამშაბათს, ბევრი სამუშაო გაკეთდა შაბათ-კვირას, განუცხადა ტრამპმა ჟურნალისტებს ფლორიდიდან ვაშინგტონში ფრენის დროს. ჩვენ გვინდა ვნახოთ, შევძლებთ თუ არა ამ ომის დასრულება. შესაძლოა შევძლოთ ან ვერ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შანსი, თქვა ტრამპმა. ის ცდილობს მოიპოვოს პუტინს მხარდაჭერა 20 დღიანი ცეცხლის შეწყვეტის წინადადებაზე, რომელიც უკრაინამ გასულ კვირას მიიღო, რადგან ორივე მხარე აგრძელებს მასშტაბურ საჰაერო თავდასხმებს და რუსეთის კურსკის რეგიონში მიუახლოვდა უკრაინული ძალების განდევნას. საფრანგეთის პრეზიდენტი აცხადებს, რომ რუსეთს არ ექნება უფლება გადაწყვიტოს განთავსდება თუ არა უცხოური ჯარები უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტის უზრუნველ საყოფად. მისი თქმით, თუ უკრაინა თავის ტერიტორიაზე მოკავშირედ ძალების ყოფნას ისურვებს, ამ საკითხში რუსეთი ვერ ჩაერევა. საფრანგეთის პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა, რომ საფრანგეთმა, დიდმა ბრიტანეთმა და სხვა ქვეყნებმა, რომლებიც უკრაინის უსაფრთხოების გარანტიებს თავაზობენ ნებისმიერი შესაძლო ცეცხლის შეწყვეტის შემდეგ, შესაძლოა გაგზავნონ რამდენიმე ათასი ჯარისკაცი საკვანძო პუნქტებში. როგორც მედია წერს, მაკრონი გულისხმობს, რომ სამშვიდობო ძალა უნდა შედგებოდეს რამდენიმე ათასი ჯარისკაცისგან თითეული ქვეყნიდან. მან ასევე აღნიშნა, რომ ჯარისკაცების გაგზავნის სურვილი გამოხატეს არა მარტო ევროპელმა, არამედ სხვა ქვეყნებმაც. იემენელი ჰუსიტები ამერიკის საჰაერო თავდასხმების ესკალაციის გზით უპასუხებენ, განაცხადა დაჯგუფების სამხედრო სპიკერმა სატელევიზიო განცხადებაში. იემენის შეიარაღებული ძალები უპირისპირდებიან ამ კრიმინალურ აგრესიას და პასუხობენ ესკალაციით, თქვა სპიკერმა იაჰია სარიამ. და დაზიანა, რომ დაჯგუფებამ მეორე თავდასხმა განახორციელა ამერიკის ავიამზიდზე. კვირას ამერიკულმა სამხედრო თვითმფრინავებმა ჩამოაგდეს ჰუსიტების 11 დრონი, რომელთაგან არც ერთი არ მიუახლოვდა ტრუმენს, განუცხადა ამერიკულმა ოფიციალურმა წარმომადგენელმა როიტერს. ეს საჰაერო თავდასხმები ამერიკის ყველაზე დიდი სამხედრო ოპერაციაა ახლო აღმოსავლეთში, მას შემდეგ, რაც პრეზიდენტი ტრამპი იანვარში თეთრ სახლში დაბრუნდა. ერთ-ერთმა ამერიკელმა ოფიციალურმა წარმომადგენელმა როიტერს განუცხადა, რომ კამპანია შესაძლოა კვირების განმავლობაში გაგრძელდეს. ჰუსიტებმა, რომლებმაც კონტროლი დაამყარეს იემენის უმეტეს ნაწილზე ბოლო 10 წლების განმავლობაში, განაცხადეს, რომ ისინი განაახლებენ თავდასხმებს ისრაელის გეგმებზე, რომლებიც მოძრაობენ წითელ ზღვაზე, თუ ისრაელი არ მოხსნის ბლოკადას ღაზაში ჰუმანიტარული დახმარების მიწოდებაზე. სუმცირე ორი ადამიანი დაიღუპა ამერიკის ალაბამას შტატში უამიდობის გამო და შტატის დიდ ნაწილს სტიქია მასშტაბური ზიანი მიაყენა. გუბერნატორი KVX-ზე გამოქვეყნებულ პოსტში წერს, რომ 67 ოლქიდან 52 დაზარალდა. დაგრეჯილი ხები და გადახდილი სახურავები ჩვეულებრივი სურათია ქალაქ კალერაში. ქარიჩხალი, რომელმაც სამხრეთ და შუა დასავლეთს გადაუარა, კვირას აღმოსავლეთისკენ გადაინაცვლა. დაზარალებულ რაიონებში თითქმის 300,000 მომხმარებელს არ მიეწოდება ელექტროენერგია. მისურის შტატში დაღუპულთა ყველაზე მეტი რაოდენობა დაფიქსირდა, 12 ადამიანი დაიღუპა 5 ოლქში, მონაცემებს მისურის შტატის საგზაო პატრული აქვეყნებს X-ზე. ასეთ იყო ახალი ამბები 10 საათზე, მთავარი პირდაპირ ეთერში 12 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი ისევ დილის ტალღას ვუბრუნდებით. დიდი მადლობა, გემშვიდობებით დროებით, ჩვენ კი ბუნებრივია ვაგრძელებთ გადაცემას, თქვენ უყურებთ დილის ტალღას და კიდევ 9 საათის განმავლობაში ვიქნებით თქვენთან ერთად და თუ რა დარჩა გადაცემაში სანახავი, მოდით ანონსიდან შევიტყოთ. გადაცემის მესამე ნაწილში 1 მილიონი ნახვა და შეთავაზება გიმსისგან, აჭარა პროდაქშენის გუნდის მორიგი წარმატება, დაელოდეთ პირდაპირ ჩართვას. და ბოლოს ETIAS 2025, იგივე ევროპის სამოგზაურო ინფორმაციისა და ავტორიზაციის სისტემა, ახალი მოთხოვნები და გზამკვლევი ევროპაში მოგზაურობის მსურველთათვის, რომელი ქვეყნის მოქალაქეებს დასჭირდებათ ავტორიზაციის გავლა ევროკავშირის წევრი და შენგენის ზონის წევრი ქვეყნის საზღვრის გადასაკვეთად. სტუმართან ერთად გავარკვევთ გადაცემის ბოლოს. ესეც ასე და ჩემი საყვარელი დრო დადგა, მე მიყვარს ძალიან პირდაპირ ჩართვა, საინტერესოა, საიდან გვერდება ახლა ლილიანა საითაძე და ვისთან ერთად არის. ლილიანა, მოგესალმებით, გესმის თუ არა ჩვენი ხმა, რა ლამაზი ხარ? მადლობა, სალობა, თქვენ ძალიან ლამაზები ხართ. ეს ის იშვიათი შემთხვევაა, როდესაც მეც შემიძლია რომ დაგინახოთ. დილომშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმები დილის ტალღის მაყურებელს. ცოტა დაგვაბნიე, ლილიანა. კიდევ და კიდევ უფრო პოპულარული ხდება
ცოტა დაგვამართლა ვერ ხედავ. ამის ნათელი მაგალითი კი გახლავთ აჭარული განდაგანას ფრანგული ვერსია, რომელიც ცნობილმა ფრანგმა რეპერმა და პროდიუსერმა გიმსმა შეასრულა. ამ მუსიკამ მალევე ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა, ის შევიყვარეთ, ავმღერდით, როგორც საქართველოში, ასევე მის საზღვრებს გარეთაც. თუმცა, როდესაც ეს აჭარული განდაგანას ფრანგული ვერსია აჟღერდა, აჭარაში ვისხედით აჭარლები და ველოდით ერთი ნიჭიერი ადამიანისა და მისი შემოქმედებითი გუნდისგან მის საპასუხო ვერსიას. ხო, და პასუხმაც არაცხელა არაცია და მალევე გამოვიდა. იცოდით, რომ ახლა მოდაშია აჭარული ფრანგული, ხდებით ალბათ ვინ არის ჩემი სტუმარი. თქვენს წინაშეა დავით გუდი გამოისრაფიშვილი, დავით დილომშვიდობისა. ძალიან მიხარია რომ ხარ დილიდან ჩვენთან ერთად. სხვანაირი პოზიტივი და ენერგია შემოგაქვს, როდესაც ხარ ჩვენთან. და დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მადლობა ასეთ ლამაზები რო ხართ, აჭარის ტელევიზიას ესეთი მშვენიერი გოგოები რო ყავთ ეთერში და მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მივესალმებით აჭარას, რა თქმა უნდა, საქართველოს. მადლობა დიდი. დავით, დღეს შენ გაიღვიძე ძალიან პოპულარულმა. შენ აქამდე გიცნობდნენ საქართველოში, მაგრამ არა საფრანგეთში. ვინც არ იცით, გეტყვით რომ ფრანგმა რეპერმა გიმსმა თავის Facebook და Instagram გვერდებზე დავითის მიერ შესრულებული აჭარული ფრანგული ვერსია გააზიარა და დაახლოებით 15 მილიონმა ადამიანმა უკვე ნახა ის. როგორი შეგრძნება იყო ესეთი? ფრანგული შეგრძნება აჭარაში მე მინდა გითხრათ. არა, კარგი შეგრძნება ეგ გუში ვნახე ჩვენმა პროდიუსერმა კობა ბერეკაშვილმა მოვიკითხა ვკიდან, რომელიც დიდი როლი ითამაშა ამ კლიპის შექმნაში. გამომიგზავნა ეს სტორი, ნახე რომ ფეიკი ხო არა ამეთქი და მოულოდნელი იყო ეხლა ჩემთვის. არ ელოდით. გიმსისგან არ ველოდი რომ თელს სიმღერას მის თორში გაასთორავდა, ასე ვთქვათ. დადო ეს ჩვენი სიმღერა და გამიხარდა და მაქვს იმედი რომ ახლოსაც გავიცნობ და ერთად უკვე რაღაცას სხვას ღირებულ შევქმნით. დავით, გურული ხარ. კი, ესე კარგად აჭარულად როგორ მღერით, ან ისე რომ არავის არ აღიზიანებ და პირიქით, ყველას უყვარ ხარ და ყველა ელოდება შენ მიერ შესრულებულ ახალ აჭარულ ვერსიას. აჭარაში ვარ დაბადებული და გაზრდილი და ეს ხორცებული მაქვს ეს აჭარული ყველაფერი დიალექტის, აპარაკის, ხასიათიც და მიყვარს აჭარა, მიყვარს აჭარელი ხალხი და ვცდილობ რომ ვიმღერო აჭარულად აჭარაში და ვაკეთო აჭარაში საქმე. რომელსაც ეხლა ვაკეთებ და ვცდილობ რომ რაღაცა გამოგვივიდეს და დავუტოვოთ აჭარაში. სიმღერის შექმნის პროცესი როგორი იყო? ანუ რამდენი დღე დაგჭირდათ, იმიტომ რომ მაშინ როდესაც გიმსის ეს ვერსია გაჟღერდა და დაანონსდა კლიპი, თქვენ კლიპიც კი დაასწარით. როგორ მოასწარით ესე მოკლე დროში? ანუ ზოგადად თავდაბალი ადამიანი ვარ, მაგრამ გეტყვით ამდენ ხანში მოხდა ეს ყველაფერი, როცა მითხრა უკვე კობამ და შემოთავაზა რომ გადავიღოთ ეს ვარიანტი, აჭარული ვარიანტი, რა თქმა უნდა მოსჭირდებოდა ტექსტი. შევხვდით ჩემს მასთან, ლაშა მოისწრაფიშვილთან, რომელმაც დაწერა ტექსტი. ეს ტექსტის დაწერის პროცესი მე მოგატყუებთ, რომ 3 საათზე მეტი იყო, 3 საათში დაიწერა ტექსტი. მეორე დღეს იმ დღეს საღამოს ჩაიწერა, ისიც რამოდენიმე საათში, 1 საათში სიმღერა ჩაიწერა სტუდიაში. მადლობა ამირან ანთაძეს. და მეორე დღეს უკვე რადგან თოვლი იყო და გვინდოდა მოგვესწრო თოვლში ეს ამბავი მოცეკვავებთან ერთად, კობასთან ერთად გავედით გარეთ და ისიც 3 საათში გადავიღეთ, დავამონტაჟეთ და იმ დროსვე ავტვირთეთ რომ ეს უფრო აქტუალური ყოფილიყო და არ დაგვეგვიანა, ასე ვთქვათ. დაახლოებით დღე ნახევარში მოასწრეთ ყველაფერი. ის დაწერა, ჩაწერა და გადაღება და მადლობა ხვიჩას რუმენიდესაც, ჩვენს ოპერატორს, რომელიც გადაიღო. გეტყვით რომ ეს კლიპი ჩვენი ამას არაფერი სახსრები არ დაჭირებია, გარდა ჩვენი მონდომებისა, კობას მონდომებისა, ლაშას მონდომებისა, ხვიჩას, ამირანის და ჩემი მონდომებისა მოვინდომეთ და გავაკეთეთ არანაირი სპონსორის და არანაირი დაფინანსების გარეშე და მოვიდა ის რაც გამოვიდა. კი, და გამოვიდა ნამდვილად სასწაული, იმიტომ რომ ანუ მილიონზე მეტი ნახვაც კი აქვს ეს მეტყველებს იმაზე უკვე რომ ხალხს ნამდვილად მოეწონა, ხალხმა ეიტაცა. კი, უკვე ყველა მღერის აჭარულ ფრანგულად ავღერდით მოკლედ საქართველოში. ელოდით თუ არა ამ ხელგამოხმაურებას? სიმართლე გითხრათ, ველოდით რომ იქნებოდა, ან გავარდებოდა, ველოდით, მაგრამ ველოდით ალბათ აი აჭარაში უფრო მოეწონებოდათ, იმიტომ რომ უფრო აჭარული ტექსტებია შიგნით გაჟღერებული და ყოველ შემთხვევაში საფრანგეთში არ ველოდებოდით რომ პოპულარული გავხდებოდით, მაგრამ მოხდა ისე რომ რაც მოხდა გასწორა ჩვენმა ჯიმსმა და
სამომავლო ჯამში, რავი, ჩვენ გეგმაში გქონდა საფრანგეთში წასვლა, კონტაქტზეც გავედით ისე თუ ასე ჯიმსთან და დროებით გადაიდო ეს პროცესი, მაგრამ აუცილებლად მოხდება თუ ჩვენ არ ჩავედით პარიზში, პარიზი მოვა ჩვენთან აჭარაში. ხო, თან აპირებს გიმსით ჩამოსვლას, როგორც ვიცი. შეიძლება გადავეკვეთოთ სანამ სამომავლო გეგმებზე გადავალთ, მკითხეს რა, აუცილებლად ვკითხო დავით ასო. აჭარული ვერსია გავიგეთო? მაგრამო. ესო ფრანგული რაღაცეებს რო იძახისო, რას ნიშნავსო, რა არისო? ეს სიმართლე რომ გითხრათ, არაფერს არ ნიშნავს, თუ რომელიმე სიტყვა შეიძლება რაღაცა გავდეს ქართულს, მაგრამ ასევე გავს ფრანგულს, ეს უბრალოდ რითმის ამბავია და აჭარულთან ახლოსაა იქ, რასაც ვაჟღერებს და თუმცა არაფერს არ ნიშნავს. სულაც არაფერს არ ნიშნავს. სულაც რომ ნიშნავდეს, ჩვენი ისეთი კრიტიკული მაყურებელი ყავს, რომ აუცილებლად კომენტარებში მაინც წავიკითხავდით უარყოფით კომენტარებს და ეხა არის ისე აღმოჩნდა, რომ დადებითი უფრო მეტია ვიდრე უარყოფითი და ეს სიამოვნებს და ძალიან დიდი მადლობა თქვენაც, რა თქმა უნდა, დაინტერესებთ ჩვენით, მოგვიწევთ და აჭარულ ხალხს, ქართულ ხალხს ყველას აქედან პირდაპირ ეთერის საშუალებით გააცანით ჩვენი თავი, უფრო ახლოს. მადლობა თქვენ პირიქით, თქვენ რომ მართლაც ესეთ ღირებულ პროდუქტს ვერ არ მოგვიწევთ. დავით, არც თუ ისე განებივრებულები ვართ, იმიტომ რომ შარშანაც მარტში მახსოვს მე ვიყავი. მარტია თვითონ ისეთი წერო, აუწდებით ხოლმე ასე. გამოდივარ და რაღაცებს წერთ. მაშინ მითხარ ეხა სამომავლო გეგმებზე, როდის აპირებს შემდეგი სიმღერის ჩაწერას, როდის იქნება ეგ ბედნიერი? გეგმავთ ძალიან ბევრ პროექტს, ასე ვთქვათ, გვაქვს ჩვენი გვერდიც ესე Facebook-ზე და production-ი, ანუ აჭარა production-ი, სადაც ადრეც გქონდა გადაცემები, ის იყო იუმორისტული, რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა უკვე ცოტა სხვა რაღაცებსაც გეგმავთ ანალოგიური კლიპების გადაღებას, რა თქმა უნდა, უკვე აჭარის რეგიონებზე, რომელიც დარჩენილი მაქვს და ამიღერია. დარჩა ეკეთი? დარჩა ეს ხელვაჩაური დაგვჭა, შუახევი დაგვჭა, ბათუმი თვითონ და მე უკვე მასშტაბებზე ვაპირებ გასვლას, სხვა რეგიონებსაც შეიძლება უმღეროთ, დიდან მოეფეროთ, ჩავეხუტოთ და მე სოფლიოში გავალთ ტურნეებზეც, მიგრანტებთანაც ჩავალთ, იმსაც ახლოს გავიცნოთ და მე ერთად გესტუმრებით იმის ტალღაში. მოგეთ ველოდებით. მადლობა. და ახალ-ახალი სიახლეებით და დაგვიბრუნდეთ. კი, გვაქვს, რა vicი, უფრო ახლოსო ვიქნებით ამ პროექტებთან, მე კიდე მოვართ თქვენთან და თქვენთან გავაჩერებთ, რა გვექნება და როგორ გვექნება, ამით კიდე ერთხელ მადლობა აჭარის ტელევიზიას, რომ მოგვიწვიეთ. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ და სტუდიიდან ვერ გაგეშვებთ, მანამ სანამ არ შეასრულებთ განდაგანას აჭარულ ფრანგულ ვერსიას. კი ბატონო, სიამოვნებით შეგისრულებთ და კიდე ერთხელ მოვიკითხავ ყველას, მოვიკითხავ თელ საქართველოს დიდი სიყვარულით. მოცეკვავები არ ყავს, მაგრამ მოცეკვავები არ ყავს, მაგრამ ვიცები რომ დაგიშვენო კვერდი. შუაში გავიდე, ხო? იმდენი საქმე მაქვს რომ მე თავი ვერ და ვერ მევხანე სადრიფტაოდ მამა ჩემის ლამბორჯინი გამევყვანე როცა გარეთ ყია მეტი და ანტერი ამინდია ყველა ბაღრი მე მეგნება ვოქსთან დამდევდი არდია ბათუმში აზათინ კაი გაზაფხული ზაფხული ახლა ყველგან მოდაშია აჭარული ფრანგული ელებუღუ ხელებხანე ხანაფხანე ხანჯაფხანე ელებუღუ მელეღვა მეხსი მეკმედელეღვა საზღვაოს რომ დავამთავრებ უნდა წევდე მალე გემზე ჩემო კაკუ ჩემო ციცავ მოიდი მიდექ მეგვერდზე კაპიტანი რომ გავხდები უნდა ვიყოთ ჩიკანად ოქროში და ბაჯაღლოში ამოგაფსებლიანად მამა ჩემის ლამბორჯინის ბაგრის კებილისია გევერდი ყოფაზე მაგ ჩინურებში ნისია ფრანგულად რომ ღერობს ვინც ხაიგანა მართლა მისია აჭარული განდაგანა ჩემ და ჩემი ძმისია
მადლობა თქვენ გემშვიდობებით. მადლობა. თან ვისიამოვნეთ, თან გავხარისდით. ლილიანა, გისმენთ? დაგვემშვიდობე და ძვირფასი მადლობა გადავხადე შენს არაჩვეულებრივ სტუმარს. ძალიან მოგვენატრა და იმედია ამ სტუდიაშიც შემოგვიჭყიდებს. მოგეთ ძალიან დიდი მადლობა გადმოგცეს მარიამ და სალომემ. გემშვიდობებით, ძვირფასი მადლობა ლილიანას დაემშვიდობოთ, ჩვენ კი ბუნებრივია ვაგზავნებთ გადაცემას. კი გვინდა ეხა ცეკვით გავაგრძელოთ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვან და საინტერესო ინფორმაციაზე უნდა შევაჩეროთ თქვენი ყურადღება. მარია, ნამდვილად და ფრანგულად ვიმღერეთ განდაგანა და ბუნებრივია საფრანგეთშიც გვინდაო, გული გამახსენა რომ გვინდა წასვლა და აუცილებლად მოვახერხებთ ამასა და გადაცემის ეს ბლოკი განსაკუთრებით საინტერესო მათთვის იქნება, ვისაც მოგზაურობა უყვარს, რადგან ევროკავშირი მოგზაურობის წესებს ცვლის. 2025 წლიდან ევროპის სამოგზაურო ინფორმაციისა და ავტორიზაციის სისტემა საჭირო გახდება თითქმის ყველა ევროკავშირის წევრი და შენგენის ზონის წევრი ქვეყნის საზღვრის გადასაკვეთად, ირლანდიის გარდა. ავტორიზაციის გავლა დასჭირდებათ იმ ქვეყნების მოქალაქეებს, რომელთაც ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის უფლება აქვთ. ასეთია 59 ქვეყანა, მათ შორის არის საქართველოც. რა ახალი მოთხოვნებია ევროპაში მოგზაურობისთვის, ტურისტული სააგენტო Voyager 365-ის VIP დეპარტამენტის გაყიდვების ხელმძღვანელი გოგა ქეცნიაშვილი ჩაგვერთვება. დილამშვიდობისა გოგა. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით დიდი სტარტის მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალეთ ჩვენთვის და პირველ რიგში გითხარით რა ცვლილებაზეა საუბარი ევროპის ქვეყნებში მოგზაურთათვის. კი ბატონო, ცოტა არასტანდარტულად გერთვებით საბერძნეთის დედაქალაქიდან ათენიდან, რომელსაც სულ რამდენიმე წუთის წინ ჩამოვედი. რაც შეეხება ETS პროგრამას, ზოგადად ჯერჯერობით არ არის კონკრეტულად დადასტურებული ნამდვილად ის თარიღი, როდესაც ამოქმედდება ETS-ი. მათ შორის ქართველი მოგზაურებისთვის. თუმცა ეს არის ავტორიზაციის პროგრამა, რომელიც მოიცავს ევროკავშირის და შენგენის ზონის ყველა წევრი ქვეყანას, რომელიც იქნება საჭირო საქართველოს მოქალაქეებისთვის ნებისმიერი მიმართულებით საზღვრის კვეთისას. თუმცა ეს არ არის ყოველჯერადად შესავსებელი ავტორიზაციის სისტემა. ამას აქვს გარკვეული პერიოდი, ეს არის 3 წლიანი ვადით, როდესაც ქართველი მოგზაური ერთხელ შეავსებს ETS და გაივლის ავტორიზაციას. მომდევნო 3 წლის განმავლობაში მას უკვე აღარ უწევს თავიდან შევსება ახალი საზღვრის კვეთისას და შეუძლია ეს ერთჯერადად უკვე მასზე გაცემული ავტორიზაცია გამოიყენოს სხვადასხვა მოგზაურობისთვის. როგორც ვიცით და გავრცელებული არის ინფორმაცია, ღირებულება იქნება დაახლოებით 7 евро და გამგზავრებამდე რამდენიმე დღით ადრე ავსებს, ამისთვის საჭირო არის ერთად ბიომეტრიული პასპორტი და რამდენიმე დეტალი თვითონ მგზავრთან დაკავშირებით. თქვენი აზრით რა გახდა ამის მიზეზი? არის უსაფრთხოების ზედმეტი ნორმებით დაცვა თუ რა მიზეზი რა იქნება? იმიტომ რომ ბევრი ქვეყანაა გარდა საქართველოსა, თქვენ საქართველოს ახსენეთ ხო? კი, ნამდვილად ბევრი ქვეყანაა, ყველა იმ ქვეყანას, რომელსაც უვიზოთ შემოსვლა შეუძლია, აქ არის მხოლოდ საქართველოს საუბარი, აქ არის მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებისთვის. ეს პროექტი საკმაოდ დიდი ხანი არის ევროკავშირის წევრი ქვეყნები განიხილავენ და ძირითადი მოტივი, რატომაც ფიქრობდნენ და აპირებენ რომ ETS-ის სისტემა ამოქმედებს, ეს არის თავიდან ბოლომდე, ასე ვთქვათ, ორიენტირებული უფრო მეტ უსაფრთხოებაზე, რომ უსაფრთხოების ხარისხი ევროპაში იყოს უფრო მაღალი, ვიდრე არის ახლა. და როგორ ფიქრობთ, გართულდება თუ არა მოსახლეობისთვის მოგზაურობა ამ შემთხვევაში? კი ბატონო, ეს არ არის რაღაც სავიზო პროცედურა, რომელსაც სადაც მოქალაქე შეიძლება რაიმე დამატებითი საბუთები ან საბანკო ამონაწილის წარდგენა. ეს არის მარტივი ასე ვთქვათ ავტორიზაციის სისტემა. შესაბამისად არ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ ETS-ის ამოქმედება რაიმე უარყოფით მოვლენებს და გავლენას მოახდენს ზოგადად მოგზაურებზე და იმ ადამიანების რაოდენობაზე, რომლებიც უვიზოდ მოგზაურობენ ევროპის მასშტაბით, ამ შემთხვევაში ქართველ მოგზაურებს გულისხმობთ. ეს იქნება მარტივი ავტორიზაციის სისტემა და შესაბამისად საკმაოდ რამდენიმე წუთი ჭირდება პროგრამას, ავტომატურად გასცეს და მიენიჭოს ავტორიზაცია მგზავრს. ზოგისთვის შეიძლება მარტივი იყოს, თუმცა არსებობს სეგმენტი, რომელიც ვერ გაივლის ამ ავტორიზაციას, საკუთარი ძალების ან მეგობრის დახმარება დასჭირდება ან სხვადასხვა კომპანიის. იქნება თუ არა თქვენი აზრით ეს ფასიანი ბუნებრივია სამომავლო გეგმაზეა საუბარი? რა თქმა უნდა, აღნიშნული მომსახურება ფასიანი იქნება. თუმცა არ გვაქვს ისეთი მოლოდინი, რომ ქართველი ასე ვთქვათ ტურისტები ვერ მოახერხებენ თავად
გამომდინარე იქიდან, რომ როგორც გითხარით, ეს არ არის რთული სავიზო პროცედურა, რომელსაც დამატებით ასე ვთქვათ, პროცედურები ჭირდება. ძირითადად შემთხვევაში არის ბიომეტრიული მონაცემების შეყვანა, სახელის გვარის, პასპორტის ნომერი, იმეილი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ ინგლისური ენის საკმაოდ მინიმალურ დონეზე ცოდნა სრულიად საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ქართულმა მოგზაურებმა შეძლონ და დამოუკიდებლად შეავსონ ეტიას. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ აქ ვართ ნებისმიერ მოხმარებას ვუწია რომ დავეხმაროთ ნებისმიერ. ესე იგი გამოდის რომ ამით მოგზაურობას ვაიოლებთ თუ პირიქით ვართულებთ? მისით რა მოგზაურობას არც ვაიოლებთ და არც ვართულებთ, უფრო უსაფრთხოს ჩემი აზრით. და სწორედ ეს არის ევროკავშირის ქვეყნების ასე ვთქვათ მთავარი მოტივი, რატომაც ამ სისტემის ამოქმედება იგეგმებოდა მრავალი წლის განმავლობაში, თუმცა ესე გადაწყვეტ კიდევ ვერ ვამბობთ, იმიტომ რომ იგეგმებოდა რომ 2024 წელს ამ ამოქმედებულიყო ეს სისტემა, თუმცა გადაიდო და ეხლაც მიმდინარე წელს არ არის რაიმე კონკრეტული თარიღი, რომლიდანაც ვიცით რომ აუცილებლად სისტემა ამოქმედება, თუმცა ბოლო განახლებით ველოდებით რომ 2025 წელი იქნება უკვე ეტიასის პრეზენტაციის წელი. ნუ მიახლოებით იყო მაისის თვე, ნახსენები 2025 წლის მაისის თვე და აქვე ამოვიკითხე ინფორმაცია, რომ იქნება საშეღავათო პერიოდიც, ანუ რაღაც დათმობებზე შესაძლოა რომ წავიდნენ, ხო? რაღაც გარკვეული პერიოდი ჭირდება, როგორც ადგილობრივ მესაზღვრებს, ასევე იმ ქვეყნების წარმომადგენლებს, რომლებიც მიდიან, რომ ეს ინფორმაცია უშუალოდ საკმაოდ გავრცელდეს და იცოდეს ყველამ, რომ გარკვეული ცვლილება არის ამ მიმართულებით. აქედან გამომდინარე, სწორედ ეს არის ამ საშეღავათო პერიოდის მთავარი არსი. თუმცა, იანვრის ბოლო განახლებით იყო, რომ კი ბატონო, მაისიდან იგეგმებოდა, თუმცა ჯერჯერობით არ არის კონკრეტული რიცხვი ან კონკრეტული თვე დაკონკრეტებული, როდესაც დაიწყება ნამდვილად მსგავსი ალგორითმის სისტემა. ანუ კიდევ ერთი ფორმალობა, რასაც მოგზაურობის წინ გავაკეთებთ, გარდა იმისა, რომ სამოგზაურო დაზღვევა გჭირდება და სხვადასხვა ინფორმაცია და სხვადასხვა საბუთი თუ კონკრეტულ ქვეყნებში არის კონკრეტული თანხა უნდა გქონდეს ანგარიშზე და ასევე მაინტერესებს მაგალითად საქართველოსდან თუ გადავფრინდებით მაგალითად საფრანგეთში, ერთჯერადად ეს შევსებულია და იქ უკვე მოძრაობის დროს ხომ არ არის, ანუ საფრანგეთიდან მაგალითად იტალიაში ან სხვა ქვეყანაში როდესაც გადავფრინდები, იქაც ხომ არ არის რაიმე სხვა ბარიერი. არა, მსგავსი ბარიერი არ იქნება, ეს არის ერთიანი ავტორიზაციის სისტემა ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყნისთვის. შესაბამისად, ანუ ერთჯერადად შევსება უკვე ქართულ მოგზაურს მისცემს თვლის გარანტიას, რომ მომდევნო 3 წლის განმავლობაში მისი ავტორიზაცია იქნება ვალიდური. შესაბამისად, 3 წლის განმავლობაში დაგეგმილი მოგზაურობებისთვის თავიდან შევსება ამ ყოველთვის საჭირო არ იქნება. შესაბამისად, არ გრძელდება იმაზე, რომ პირობითად ჩავიდეთ საფრანგეთში და აქედან გადავიდეთ ბელგიაში. პრობლემად ვალიდური იქნება ის ერთჯერადად მინიჭებული ავტორიზაცია. ძალიან დიდი მადლობა. ამის მოლოდინში ვართ და ბუნებრივია ინფორმაციაც გვექნება. ტურისტული სააგენტო Voyager-ის 365-ის VIP დეპარტამენტის გაყიდვების ხელმძღვანელი გოგა ქეცნიაშვილი გვერდთობოდა საბერძნეთიდან. დიდი მადლობა წარმატებებით თქვენ. გემშვიდობებით და ასეთი იყო 17 მარტის გადაცემა. მივემგზავრებით საფრანგეთში გიმსის კონცერტზე, თუმცა სანამ ეს ამბავი ამოქმედდება ჩვენთან, მანამდე შეიძლება გიმს მოუწიოს რაღაცები შევსებო და ჩვენთან ჩამოსვლა პირიქით საქართველოში. მოკლედ სულ ეს იყო დღევანდელი დილის გადაცემა ამოწურულია და დასრულებულია ჩვენ ზუსტად რამდენიმე საათით. ხვალამ და გემშვიდობებით. მადლობა რომ გვიყურებთ ნახვამდის. Thank you.